Orșapat dila gatenda, zogiertu sigliana, zogiertu suiglot, șuadria ucue, când se sigliane, mi-a trebuit să-i dau ce, nu curăț mețhiax, sau că se soar soplioși, da, îi trebuie, ertet sau că se va ceva, trebuie șuadri, magra mi trebuie mașebdec, rad, ce în movisment, ahal ambeps, zustat mețhreze. Sopot, ce a putea zega, vă sunt ahal ambeps. Nu de salmă bit, da, mi-a trebuit ertel morclet, rad, sunt Andrei Suzdan, mi-a trebuit mauleneps. Am crezut și parlamentul, președintele Smirk, ide vertical ramuc a nebului vetos dat la vazei mușeobs Mihail Sardașul, m-am gerat veto parlamentul Smirk, Mihail Organom, proiect, samu calacor, odecișe, satanic, strile, bebis proiect, sa constituție, sa samartoșie, sa hebran, și ca în horțele, bul, strile, bebis de adop. Samu calacor, proces și șetanic, strile, bice, sa zle, belihte, bara, samet, armeu, iuridiul, pire, bistui, samartle, brevi, por, mișet, sloda, matisageru, samartlis, iuridiul, pire, gardar, merace, heba, vaht, în hmalazi, sa autorobit, momza de bulganom, proiect, sa constituție, sa samartle, președintele Tulisom a anunțat că va constituie o sasamartoasă a fost ucleat de Zienza, care a fost ucleat de Zienza, care a fost ucleat de Zienza, care a fost ucleat de Zienza, Chiven unda daudia, unda ardaudia, chiven magismetos qovltvis daudzlevs. Da veruikne bit damokidebuli beuri sakme gotsin dasagadebuli. Საქართველოს ელჩები შეერთებულ შტატებსა და ლატვიის რესპუბლიკაში უკვე შეუდგნენ მუშაობას სადარო საქმეთა სამინისტროში დღეს ტრადიციული ბრიფინგი გაიმართა მინისტრის მოადგილე დავით ზალკანიანმა ჟურნალისტებთან გასული კვირის მოვლენებზე და მინისტრის სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. Europei Sapcios as odzdamesame ministeriali. Calbatoni mai a panjiki de situit mimartavs Europei Sapcios ministerialis monatileps. Am mohseneba-ši gansakutrebit quratgeba gamakhuldeba Sakartvelos okupirebul teritoriebze arsebul mdgomareobaze. Ministerialis dghis tses rikshi autsileblat ikneba Sakartvelos sakitkhi, iseve rogorc konsolidirebul geringem mohseneba-ši. Arnishnavs imas, rom nakhan arshevi და დღისდღეს რიგში რომ ეს არ მოხდება მინისტრთა კომიტეტის განსახილველ საკითხებს შორის და ასევე არნიშნავს რომ არ იქნება კონსოლიდირებული გენერალური მდივნის კონსოლიდირებული მოხსენება საქართველოსში კონფლიქტებთან მიმართებაში. Nestant irtadze prezidentobis kandidat ikneba kartul abkhazuri da osuri saertashoriso mozdraobis prezidentma dges gamartul brifingze ganatskhada rom es gadatsqotileba man Margvelashvili saprezidento kandidatat dasakhelebis gamo miigo. Irtadzis ganatskhadebit is rogorc damouqidebeli kandidati ori mtavari zalis kartuli otsnebisa da natsionaluri mozdraobis kandidateps dauzavs konkurentsias. Men nestant irtadze kens viqri 2013 qlis oktobris saprezidento archemnebshi. Martali gitkhrat suliat gaugebari aghmochnda chemtvis isev rogorc Cartulii საზოგადოების უმნიშვნელოვანესი ნაწილისათვის Gheorghe Margvelashvili საპრეზიდენტო პოსტზე დაყენება. Tiahuhașului specialul განცხადებას ავრცელებს პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ჩანაწერებთან დაკავშირებული ისტორიის სრულფასოვან გამოძიებას ითხოვს. Ვიზიარებ პრეზიდენტის ადმინისტრაციის განცხადების პათოსს და მოვითხოვ გამოიძიონ როგორც ჩემი შემხებლობა ამ ბინძური ჩანაწერის გავრცელებასთან გამოძებული უნდა იქნეს ჩემი მხრიდან ბიზნესთან შესაძლო გარიგებებისა და მასზე ზეწოლის ყველა ფაქტიც. Კითხულობ განცხადებაში ხუხაშვილი გამოძიების დასრულებამდე კომენტარის გაკეთებას არ აპირებს პარალელურად კითხვით მიმართავს ჟურნალისტური ეთიკის საბჭო შეისწავლოს ყველა ჟურნალისტის და მედია საშუალების მოქმედება, რომლებიც ამ საკითხს აშუქებდნენ. Განცხადების ბოლოს ხუხაშვილი ამბობს, რომ ის იტოვებს უფლებას გამოძიების დასრულების შემდეგ დააყენოს ყველა იმ პირის პასუხისმგებლობის საკითხი, რომლებიც შესაძლოა წარმოადგენდნენ ცრუ წყაროს მთელ ამ ისტორიაში.
სკანდალურად ქცეულ ფარულ ვიდეო ჩანაწერს დღეს კიდევ ერთი ჩანაწერი მოყვა, ამჯერად აუდიო ჟურნალისტი ელისო კელაძე, რომელმაც ეს მასალა გაავრცელა, არ საუბრობს იმაზე, როგორ მოიპოვა ეს, თუმცა ამბობს, რომ აუდიო ჩანაწერში დაკავებული შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადრილის დელა ხვედელიძის ხმაისმის. ჩანაწერში საუბარია კვერცხის იმპორტთან დაკავშირებით. ხვედელიძე სახალხო კრების წევრ ლაშა ამირეჯიბს აფრთხილებს ჟურნალისტ გიორგი ფარესაშვილის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების არსებობის შესახებ. ჩანაწერის ავთენტურობა ჯერჯერობით დადრენილი არაა. ეს არის პირველი ადამიანი, რომელიც დაკავებულია, თუმცა სავარაუდოდ მას ყავდა დამხმარეები. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით ერთ-ერთი ვერსიის თაობაზე. იგივე გელახვედელიძე ცდილობდა, რომ თქვათ ვერსია და გამოძიება ყოფილიყო იმ მიმართულებით, რომ ეს რომელიმე სხვა პირმა გააკეთა და ატვირთვა. ჩვენ ვიცით, რომ 29 აპრილს საიტი შესაძენი ფული გადაირიცხა საქართველოდან და საიტი არის შეძენილი ამერიკაში. რა თქმა უნდა, გვაინტერესებს ყველა იმ კონკრეტული პირის დასახელება, ვინც მონაწილეობდა ამ ორგანიზებულ დანაშაულში. მე ვსაუბრობდი ძალიან ხშირად იმპორტის რეჟიმზე, პროდუქტზე, ანუ და ძალიან ხშირად წერდი იმაზე, რომ ეს არ არის ჰაერიდან მოსული ინფორმაცია, ამის უკან დგანან გარკვეული მეწარმეები მობზანდნენ ჩემთან და მთხოვეს, რომ მე დავხმარებოდი მათ და ამაზე დავიწყეთ ლაპარაკი. როგორც ჩანს, იყო მაინც რაღაცა ინტერესი ბატონო გელახვედელიძის გამომდინარე იქიდან, რომ იგი ძალიან ჩახედული იყო ამ თემაში. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, ამით მე ზუსტად 1 საათი დაგომშვიდობებით, მანამდე პირდაპირ ეთერში ხელი შუადღე. შალვა. დიდი მადლობა სოფო, ჩვენ გადმოვედით უკან წვანე სამყაროში. ხელი შუადღე პირდაპირ ეთერშია, შემოგიერთით ჩვენ კეთი კეკელია, ნატა მაღალაშვილი, შალვა რამიშვილი უახლოესი 2 საათის განმავლობაში. დავიწყოთ ანონსი. ესე იგი, რა გვექნება საინტერესო, ნატა ვინ იყოლება? მე მეყოლება გუგა კოტეტიშვილი და დალი ჩიტაოძე და ახლა რა თემა ეს? პირველ რიგში მივესალმები მეც მაყურებელს და ვიტყვი, რომ ვისაუბრებთ თბილისურ აჩემებებზე. ხო არის ხოლმე რაღაცა პერიოდში რაღაცებს რომ ავიჩენოთ. გუგა ძალიან ნიჭიერი კაცია. და მე უცებ აღარ მოგწონს და მოგწონს ხო. აი რა გაგახსენდა პირველი ამ თემას? ძალიან ბევრი რამე. თუნდაც ხო ტერმინოლოგია. არა, მოდაში იყო მაგალითად რემონტი. ხო, აი თითქმის მართალი ხარ, როდესაც ჩემდივარ ვინმესთან სახლში ხდები და აღვიდეთ როდის არის რემონტი გაკეთებული. ბუდკას მერე ხსნიდნენ, კალონკას მერე ხსნიდნენ, სალონზე გადავიდნენ მერე, სტომატოლოგიური კლინიკა, კლუბი და ამ აქტუალური საკითხია და ასე შემდეგ. მართალია. არა, აჩემებული ქალი და კაცებიც ასე რაღაც ერთი პერიოდი იყო თმაში. აი ვინარი აჩემებული ქალი? აჩემებული ქალი არის, რომელიც სულ თხოვდება თბილისში, სადაც არის ეგეთი აქსიომა, უკვე თეორიაც არ არის, არის აქსიომა დამტკიცებული, რომ ერთ და იგივე ხალხი თხოვდება და ერთ და იგივე ხალხს მოყავს ცოლი. აი საინტერესო თემა. რესპონდენტებზეც არის მოდა რა. კი, უდაოდ. ხო, არა, ამ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, ვინ არის ყველაზე კარგად მოსაუბრე და ვინ თანხმდება სტუდიაში ხშირად სიარულზე. და გუგა და ვინ კიდე? დალი ჩიტალაძე. აი გაგაცნობ, თუმცა ძალიან საინტერესო ქალია, თუ არ იცნობ. ეს არის პრივეს პიარ მენეჯერი. ძალიან ლამაზი ქალბატონია ფათეშოვი. რაც ეხება ჩემს თემას, ამბობენ საერთოდ რომ მორშაბათი მძიმე დღეო, მე არ მიყვარს ეს გამოთქმა, მაგრამ მაინც თუ ვინმე ასე თვლის, გადავწყვიტე რომ მაქსიმალურად შემემსუბუქებინა ეს დღე და ჩვენ რჩევებში გვესაუბრა ისეთ ჰაეროვან და სურნელოვან თემაზე, როგორიც არის სუნამო. ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება ხატია შამოგია, ისიპარი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი და კიდევ ერთი სტუმარი გვეყოლება, ამჯერად მამაკაცი, მსახიობი ლევან ხურცია. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ უნდა შეიძინოს ქალმა სუნამო საკუთარი თავისთვის, როგორ უნდა შეიძინოს მამაკაცმა საყვარელი ქალბატონისთვის სუნამო და რისი ცოდნა არის აუცილებელი, რა უნდა გაითვალისწინოს, როგორ უნდა მივიპყუროთ სუნამო რა დისტანციით, რა მანძილზე და რა რაოდენობით და კითხები თუ გაგიჩნდება, სტუმრები დაახლოებით 1 საათი შემოგვიერთდება და ასე რომ მიიქცეს სუნამო შერჩევა. არა, გაჩნია ქალს. და გიყვარს თუ არა სუნამოს ჩუქე? რა თქმა უნდა. არა, მამაკაცებისთვის ვფიქრობ, რომ საუკეთესო ვარიანტია, როდესაც ჯერი მიდგება იმაზე, თუ რა შეიძლება ჩუქოს ქალს, ძალიან მარტივია ყვავილი და სუნამო. არა, როდესაც იცი რა სწრიდულობ, ეს უკვე რაღაცა ნახევარი გზა გავლილი გაქვს. არა, მან მნიშვნელოვანი რა არის, რომ შეუხამო ეს სუნი. არა, სწორედ ის არის, როგორ უნდა შეურჩიო ამ ქალს და რა უნდა გაითვალისწინო. შეიძლება რაღაც სუნამო აჩუქო და მე იმან არ გახსნას და აჩუქოს და სხვას. ეს განუბრალოდ ვინჩუ. უფრო ცუდია, როდესაც გახსნის და უბრალოდ არ იცის რა სათა. როცა თქვათ მე მქონდა ასეთი სუნამო. არის მაგალითად სუნამოები, რომელიც მუდამ მოდაშია, რაღაცა შანელი.
Magram upro asakovan kaleps, ai Chanel numeri 5, 19. Khatashers Merlin Monroe ambobda rom kitkhes 19 tsinepo, kholo Chanel numeri. Ragatsia gameoda Chanel numeri. Konda usukhleba jer. Da Coco Chanel titon ambobda imas rom khali numeri qovel dghe ari pkurebs sunamos, is zalyan tvit dajerebulia, radgan ai rusebs aqt kargi sitqa obras, nu sakhe imidzi sheknashi sunamo ertert mnishnovan da tsamqan rols tamashobs. Vizat nu am șec narcir de ba, este ghi, zalent uit da gere bulia, am bucta tavat cocoșane. Ho, mocled, zalent șlovania, sunam o storace urcio. Are un modul sunam o satușare. Ok, tendenție, are, ne da bine, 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 Naha nahalia i pure smart. Da, ho, magram didi shanse rom ami shevde. Khavia skivdes, tavruda ekhves da ar dagrobas qeloperi imas rom es ar aris misi konkretulo tsunemo, magram moduria, tanametrove da akhalia. Vitsit kholme imet soret chamonatvalshi, chemi tbilisuri achemebebis rats movizie, maqs soret tsunamos achemebebits, et period iqo ragats konkretuli brendi vtkvat, dges sva brendia da sva tsunamo da ragats erti konkretuli aromatia kholme, sadgat Sagam este cafeștul tu mochtebi. Chiar să-i ceva de meure. Tu mare mama cât și Leon Hurtzi. Ari să dăm meni romanț. Tăi dar nu mi-ai vizit romanul. Știi romanț? Așa cum concretul. Și sunt amândoi obrajul. Tăi mă dispe de cebi. Mi-ți spui somnul și nu luam. Și am trecut. Și raze mi-uți. Anu am trecut. Dar raze mi-uți. Te-ai spus la peri. Am zis că mă unde odnăm. Tăi gafsam. Prochilat. Gafsli tam să aici. Me am trecut. Te gafsam. Me Nito sunam oigo. Nito dezodori. Mamuka Bakuria, Esaris Adamiani, Romelmat, Or Adamian Tandertat, Kalaha, Uzdau, Naționali, Taustau, s-a interesat, mi-a dat nahua, la Baraki Mastan. Holot, pe rangișe, mă uhar, ugurce, am citit, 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 Da, gwechneba mastan, saubari, asero, mem darcit, auzilot ne darcit, da, una ucurot, da, tu saci roi kneba, ragat, ce websat smii, reptal, va tamada mes. Scani și ulebi, stai, stai, sporti, stai, obiectul, da, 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 sul male, da, gibrunda, bit, da, da, Taubrundi, teștea, n-aveți cred că el zice tot ce a fost, după ce el m-a urmărit. Nu, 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 David, oh! Când David trece tradiția sardăvogrob, când s-a salvat Nobelul gamanet cu amii mătușeneșeni megobari, tăgetul vii încărcen. Acela gata n-am îndrăve bolivarsia, mătușeneșeni data goli potabil, tăgetul vii încărcen. A, măcii de magazet chel David era megobari rom, dacă găsesc mătari vii, dacă găsesc. Când zile ba, păcătul meure, meure seria. Are exciting when you really live in Tbilisi. Anu șen, nu să mătușen. Nu s-a marcat scorot pilișii, da? I care gifebis colecția, tu ești el magulul, snobili, pilne, bidan, cadacene, bidan, zalean, da, maxar, bidan, momente, bidan, ercamiani, ercamiani, aris, amoglebul, ceață clubi. Amoglebul, ceață clubi, sahali, sunt zogirti. Ai magalitate, este axeres la trufeșii, muhtari, ambavi, ai asta da aici, o. Nu, este interesant. Ai asta da aici, o. Ase da aici o ciubi, am credat gifeps. Ase da am tăurat ciubi. Scuibi, ai ase încă o dată. Dacă Vin sărcăria de aici, dat o restaurantii, Roța, gogona midis, cartul gogona midis, puri să aștept. Ase da de, am cartul gogona, mi-a
როცა შენ ხარ დიეტაზე და ნამსხვრევს თავაზობ. როცა შენ იმას უთხრეს არა იყო. როცა შენ ცდილობ გაიგო თუ რა მოხდა რა ტრუფეში გუში. გუში. აი დაძაბული. აი ყველანი. როცა ზოგიერთი ამბობს საქმის ყურში ვარ. ეს პარტინგ კლუბში, აი ესე იქცევიან, კიდე კლუბში აი ესე. და ასე შემდეგ. აბა რა საინტერესო არის ერთ-ერთი აქტიური ფეისბუქელის პოსტი, ეს არის თეონა ბაღდავაძე, რომელიც წერს: ისე მეძინებაო, ცხრები იქით მითვლიანო. ხო არ პირიქით რომ ამობენ, ხან მარცვლებს ითვლიან, ხან თვითონ ცხრებს, მაგრამ ახლა ცხრები პირიქით საწინააღმდეგო. მე ჩაკ ნორისზე ვიცოდი. ჩაკ ნორისზე ვიცოდი. რაღაცა დილიდან ჩაკ ნორისზე საუბრობდა. დაბადების დღეა, დაბადების დღეა. ჩაკ ნორისის საერთაშორისო დღეა. და ესე სხვათაშორის ერთ-ერთი თბილისური აჩემება, ჩაკ ნორისის ზე ხუმრობები. გოგა ხაჩიძე წერს: რამდენი ხანია აღარ გამხსენებია ის, რომ დეპუტატს იარაღის ტარების და შენახვის უფლება აქვსო. მე და რას აპირებს? შეგვეშინდეს გოგასი, შალვა. არა კაცო, ხალასტოებს ჩადის. შემდეგ ნახე ოთოგაგუას სტატუსი: ნაცების ყველაზე ვაშკაცური გამონათქვამია, დღეს კაფეში მივდივარ. ჩემ მეგობარი წერს: პირველად იყო სიტყვა მრავალ წერტილი და იმის მერე მასზე მძლავრი იარაღი აღარ შექმნილა მსოფლიოში. ეგეთი სტატუსი იყო, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ახერმოძს უძახი, მე მაგათ ახერმოძი. ახერმოძი, მეტყვი ახალი ეროვნული მოძრაობა. ახერმოძი. კარგი. ახერმოძი რა. კარგი. ახერმოძელებაო. ახერმოძელებაო Facebook-ში ჩეკინი გააუქმე. ახერმოძი. ბერიმა მაგაზე ლაპარაკობს. არა, იუმორი გვაქვს ქართველებს, რასაც ვერ წაგვარცნა. ხო, მიყვარს ესეთი პოსტები, რომელიც არის მოკლე, ლაკონური და მარტივად გასაგები და მარტივად რომ გაგიღიმება. ბევრი ვიფიქრეთ ცოტა, ამ დასკვნამდე მივედი. მამაკაცი სამ კატეგორიად შეიძლება დავყოთ. პირველი, რომლებიც გულს წვეტენ, მეორე, რომლებსაც ჩვენ წვეთ გულს და მესამე, ვის მიმართაც გულგრილნი ვართო. შუალედი ამ სამ მდგომარეობას შორის არის ეგრეთ წოდებული ბედნიერება, რომელიც ცრურ წმენა არის, სოდა დასასრული. არა, ეს არ იყო. ეს ოდნავ გრძელი იყო, მაგრამ მიყვარს უფრო მოკლეები. ასეთი მაგალითად, ახლა მოდაშია თურმე დეპრესია, ბოლო ტენდენციებს გავხდი აყოლილიო. ზვიგენების შემდეგ აქტუალური გახდა ნეირონის ცხენის თემა და ზვიგენებზე მაქვს ა მაგარი რაღაცა. ნეირონის ცხენი არა, მაგდანას ლურჯაო. ზუსტად რა თქვა, მე და სანდრა ეგვიპტეში ვიყავით, ზღვაში ვცურავ და დავინახე. ქვემოთ ორი ზვიგენი ზის. ზის. და ვიყურებს. გავგიჟდი რა არის ეს მეთქი, მითხრეს ნუგეშინია, ორი წელია ეგზგენები მანდარიან არ შეგჭამენო. რუსეთს ასეა, როცა მოუნდება მაშინ შეგჭამს. ესე იგი, ორი ზვიგენი ზის. და როგორ უყურებს ასე? ხო და ყოველთვის ესე არ ხდება, რომ ზვიგენები და პრეზიდენტები ერთად ცურავენ და ალბათ ამან ყოველთვის არა. ამან ხანდახან ალბათ ზვიგენი. კიდაში ერთხელ ორჯერ. აი, რას ამბობს ჩვენი ძვირფასი ედუარდ შევარნაძე. დარწმუნებული ვარ, ქართველი ხალხი ამას არ დაუშვებს, გეი აგუნზია. რადგანაც ეს იქნება ჩვენი ყველაზე დიდი შეურაცხყოფა. გეია თუ რაღაც ჯანდება, გასაგებია, რომ სოფლიოში მას მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა, მაგრამ ეს საქართველოა და მე როგორც ზრგით ქართველს არ მინდა რუსთავაზე მათი აღმოვნე ნახო. გეია თუ რაღაც ჯანდება. ახლა ძველი ფორმაცია. რა ქვია მაგას რო ამბობენ? ძველი ფორმაციის კაცი. რა მაინტერესებს ეს გოგოები ორსულობის მთელი 9 თვის მანძილზე ყველა შეგრძნებას რომ გვიდასტურებენ და გვისტატუსებენ და ყოველ კვირას გაზრდელი მუცლის ახალ-ახალ ფოტოებს რომ დებენ. იმედია Facebook-ის პირდაპირ ეთერში არ იმშობიარებენ, არაო? ხო, არიან ისე ადამიანები, რომლებიც ფაქტიურად ძალიან დამღლელები არიან. აი, ზეპირად რო იცი, გუშინ სად იყო, ბავშვის ადყავდა, როგორ გამოიყურებოდა რა ეცვა, მერე მეუღლემ როდის მიაკითხა. ესეც თბილისურია ჩემო. ესეც თბილ, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური. სხვა შორი ძალიან საინტერესოა მშობიარობა Facebook-ით. ანუ აი რაღაცა. ანუ აი რა ჩვენ თქვი კომენტარები რო იყოს. ბლოგერები რო დაჯდნენ, წავიდეს შობიარობა. მიდიოდეს და კომენტარებს აკეთებდნენ. ვინ რას გრძნობს? თანაგრძნობა აქედან. მაგალითთქე ისუნთქე. მაგალითად პაემანი პირველი Facebook-ით. ანუ ასევე რო პოსტავდნენ შტაბეშტილებებს. ხო, ეს გაცილებით უფრო პარტევია. და აი ესეც კიდევ ერთი ახალი აჩემება Facebook-ში. ბოლო დროს წერენ აი ის გოგოები,
Da, mereu când merte, ba, în gogoebis, ba, să aici gogoeb moțiunt, ar moțiunt, tu pro ar moțiunt, albat, ma gram și unde aici, că m-am gândit. Aici gogoeb. Am ochit, aici gogoeb, da. Mi-a ieșit postul stavat, că aici gogoeb, suradze mar, supraze mar, toc ați bis humro bazerom etcine, bat. Ai, mi-am nachet, la, am gogoeb, gogoeb, și romsat mi-a la. Atom ca tu apiere, muncăm să ogeți humorba. Rodesat, șen, hedau, mahin, gogona pe Facebook și da comentarii, biari, comentarii, biari, rala mazi, hara, șenii, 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 Aici gogoebi pervurtis matchis dros Facebook-ze rom aktivroben biçebis quratqebis misakcevat. Aici gogoebi sakutar fotoebs da statuseps rom alaikeben. An megobers rom khoven, rom da alaikes. Da istatsero rat matesi amonebat. Aici gogoebi megobrebs rom urekaven profilis foto shevtsvale da sastrapot damilaike. An foto romelits mat tavad moszont da tavad verbedaven ro dado Facebook-ze da svas rom stkhoven. Da saotsrobat chemezit Facebook-it ro usamdzimreben. Es es ar gamigi, ar shemkhvedria as. Me shemkhvedria zalyan khshirat. Kupalnikebis fotoebs rodis dazdeben kartveli gogoebs. Rodisats gatsxeba. Avatara. Avatara tu avatara. Idet khome? Ara vis. Ara. Nu, vine cu nahlobele tu de. Nu, era șemhodria, tu șemhodria, au ce obați ca gizeiare. Nu, am marți mai șemhodria. Imitoro, martalia, avatra, de ghetti potuebi, e greu cu toate ce ați semiar. Ho, ma gram, e hlad, dat pe bade, im de nicne vreme, picro promog, bez de baghite, sta, arta sau. E ghetti, una gaga, tu zamtași. Zapulis potuebi, nu da, tu zamtași. De pe home, goguebi. Zapulis, stavi, potuebi, momenatra. Dragă, ce s-a făcut în home? Momentatra. Da, hoci ca asta are. Calke ca asta are, lucrurile s-au realizat în Didi Gupi, e la Agalibe, în politicul partias, statuse biserisas, polo, monis, gangzele belta, partiare. Lamazo. Andrava. Lamazuna. Bolohmon, să agzeleben, ot khutkhmon tse. Da, mai mult as khmovnebs ro agzeleb. Miqvat khar. Tahmoes uprostora. Ert postsa tsagikitkhavt. Zalyan dzvelat, rodesats rusetchi jer kide var arsebovda poeziya da arts itqva leksii tsodnen gamochda erti adamiani, romelits qvelapers ritmavda. Ert rtseulebaze qopnisas miqvda rom qvelas tavi moabezrao khunjobi da mashin gachumda, rodesats supraze muraba gamoitanes. Muraba upro uqvarda vidre leksi. Amis mere daerkva leks rusulat. Тихо. Варенье. Ага, варенье, ну. Ты тебе это мгони, ну, рагац сгапарс, минда. Как? Рагац, рагац, тебе мгони радикалурац цатинамде гопостаби цавики. Мгони амосилос ту гаакидеш. Ай, ек эрти чеми френди игрецодобули цэрс. Вамбобдио моатавет эс кохабитация. Tu coabitația, tore, halchit, iton, mihed, austko, magram, ce mi-a reperige, ule, budet, da. Coabitația, mi-am gândit cu agararis moduri, la certe perioade, i-o rode, se scuola, am situat, ca mai gândim, de clar, arată, titko, strogurt, scalgam, hopze, i-o asa. Ia parulava nanupsro, ar maestro, am la pers, rați bohta, le-a trupsi. Sakme, borot mokmeta samkatsian bandastan, romelits, ozdaor kmirs daeria, ai chatladestan roari, da, 17 წლის. Აფუჭებს 23 წლის ახალგაზრდებს. 23 წლის ახალგაზრდებს. Მოდი ესე ვთქვათ რა. Ეს თბილისელი კაცი ხარ. Ეგ რა ზავიძენია?
Lea trupi, arșeli baricot. Alea, vicot. Hoice, saris, am o meru tako salakaia, si am arvici, magisia, suisia, magram, esaris mati, taușekli sadgili, restorani, palaperis, zaparik mahero, stabi, esaris mati garem. Ratom, zahvedit. Ah, eha, vicot, isro, aușit, zahvedit, i kuhuar, si arule. Aramart. Mă xșira daudiu din cafeșii, mămțon de magati tartebi, anu deserte, ia. Da, tânie, ca cuvinte arăsu de sarcau daudiu, ca personali mici nups, ca Israel, Israel, nu, ce daudiu xom, mesaje, Israel, viagătă și ema, vida viagătă, dar este de răgaz. Mă armicni da disconfort, să aștept situație și schwa adamian nebis, anu mămțon sar, mămțon sar adamian nebis, opne, mă armicni disconfort, dar arvor gând scobilir, orice neacrată, și ema cuvintean mea acrovar și neacari. Imzagamos, când ați cuvinte tro, ceasul cauit dublan, adgiliari cozevit, ho? Zevit, ho, zevit, mea mana ne-am gândat ați cuvinte, manchom ro, zamut co, latruf și șevit, co tan manchu i cahlost xorob, strada, trestot tot xale muzica i kneba ora. Da te auidet. Da te auidet, mă tăi zamut te auidet, co își dăt mi guas mă întrupnat, co ai xane. Anu tcuen. Disconfort, argi, mi-i magalitat, mi-i misaro, agat stmeni smeti valde buleva, ma cu idre da ușet mokala kepsko, mai zmeșinia, tau iar și evi kaoda, uigața, concretul tipe bi. Rom, dau ina hau, și elva, agat sa, tua, agresivat, gau mi-i vidista. Am tu arve care, da sa nahat, aher modzele, sta. Ici, are, ubrelu, ta arve. Esa, iho tuara es, șetstoma, kweni. Arvelu dubrot amrau de nobis. Pro chai chede dat pude dai nache. Arca nebis. Arca chakwe din prada. Arca mu tawari arca amichet. Irda per kibe bze. Met kit amu kwe vidau. Da mere gamotri aleva gagit. Shewe di de kit armet gri. Am magi deze. Irvelu am magi deze. Tanzis boku chau. Sa akashuli vigata. Sa akashuli dai nache. Ki ai zurgi tijde kibe. Tanda tijde boku chau. Aher modzi. Da uko ai kro. Ramdeni mi nabiji ro. Tro gauts diem. Sa akashuli smagi deze. Ho. Eu mi-am făcut, mă uchede, nu... Dai nache, hoame bi, pati semule, ho, da, akda la uminare. Motri aleba, gagit, da, ho, ubralo. Ai, iti rogori, o, daje, mana, na, mă ucace, ro, mă... Cue rato una țavidet, ho, isi ni țavidet, da? Are, are, daje, es prin... Ucați rău, ati slengistu, da. Es prin cipi ce arconi, ero, eha mea crovar, dar are... Eha ero gauidet, ho, agața zani se gamu... Gasa gebi. Demos, demarșivit gamu, vatko, piriki ce eleba, agața... Amat gaut, ho, amat vei. Are dat swaps cele baru, aba eti gac chiar decorator si ema xodi gac xodi. Po cele baru es copilul, o da ide o proxer xuli. Da, daje. Da, ama tu cand irulue magi dai, o tau supale. Baita, ce nagi da? Mitcaro mișeasta, niște cele baru miu axodu, sa da mian, iar aici. Or na bizerov, dat swa mar sara peri gac chiar zda ara peri. Nu, poate sunt cuie, cuie niște ceau. Da, nu. Ara uisar gau chiar. Şemdet. Tauje, kit ama tu cand magi destan, anu, mana nazis, med tauje ki zurgit. Mișastan, mana nu, ore psa am agit despre ida pe ida, este cadrul scoare, tu zici orte am agit despre. Stan, s-a scoare lutoale, bi are knevoda, mana, mana, na Georg, Mancio, Georg, mi-a scăpat. Oh, nu, ha, da, da, tan este ciurciule pentru a o can, mișa, zis, au, este, ai să adu mă uchti, da, metcă tot a xan, uiz de tu, chiar xuliat, cu de bot, tita cica, da, uzrop, ot metcă da, mere gawide, cu an, mi-a picre, este ni xuba, este elba, este ni gawide, an ragat sa, an moclet, situația. Mere, mere, casa gawide. Mere, ce iuda, mere, an este. Mere, mere, mere. Mereu dauci, imediat mere, train, train tu își evede dialog și tânăr, muzica ți chiar zgomot obdă, dar ați xalis obdă, trai cărgi. Tam pirul de octombrie mă uctaria, nu am lebat. Xonu, își ducă riscii, agar are, ro. Da, gicere. Train este guegona, anu, ma n-am de ro. Are are riscii, iu nu este nici trai, xa vei gărtă guegona, nu croc anajiu, vei gărtă guegona, mă bende asta. O habitat ziz regim șeful te se. Xo, prințip. Nu xo, real obas uirip trogori tari, strada. Da, nu, ce nu, cum de nevoie? Daure, că pe negovar, da, mi-s negovar gogona. Ho, mere, metki modi, ja, isa, beca se azda hatune se daure, cot, metki ce am avut, nu barem ziu, ar trebui să adu iar, uite, tan uman canot. Put hari, ma trebuie să arăt ca tu. Aia, acuzi vart met, tan, este la trofeu, cu ea, ar, me vedea hodim, tu ane cafe roare, am mancio sa hanese.
خود داوره که نیست تو آنکه آفرو من چه زمانی؟ آویدن چه آمدی؟ چه آمدی؟ تو کوی ویدزی وارد کوی کار ویدزی وارد کرد. کامل خانی گاویده اما سو باش. ارث ساعتی گاویده رسم خود خو؟ چه ارث می‌ودید گاویده ارثی نخیواری ساعتی دست آنها می‌شینی می‌ودن که ایده ارثی نخیواری ساعت. میشه تاویده امروز؟ او که می‌خوزور که ویدزی وارد. آنو سانم به کد خاتون آرمو ویدن می ارث سویسی تاویده تو آرام میشه آرام ویدن خروآ ویده کی گذاه وقت نیوری ویده آبری ویده در آغاز در چه میشدن؟ ای ماشین ادغام میشه سو که موقاری مگی دست ولد ایک آغاریج دم میشه ارث با کچاو آغاریج. میره رخت با گذاه ویدت خود است اینترنت کنت کنت تویش خرد میرت میاد چمپان نور سوامت بعد از میرتون لگور تیم میشه سنوبل پیومشیا آندروس رخت با آندروس چند زمان دیدی سپرایی او اگزیست نیک آمریلیا ایده سیتی باتی بسیمولی گوامه بی ایکی دان گیب نو ایتی راری در باشی اری سیتوتی رو قلگان اسینیس خیدن را دا گادا سلا گاد مصلا دا مزراو با مگی دب شوریس نو چیز گدولیا آره مزراو با نسینی تویتون را چون ار مزراو چون زیو ارتی تا چون تویس را آتا سخالی سبت را آتا مگاگو بی آتا موسیقی سیم تو سخوی بیان دار آتا دا مکلت ویتسی نیت خم نو کلو کورت خده با خوشی خرا تا شوی کم شوی تر گروزیه تورم ایک شامپان ویسکی سو ای دار دیر او کس را آتا ستی میستیس را آنو چون سیلوب توی خاله سوتی سر اگر سخوا کلوبشی شگوزلی او خاله سوت را آندروس راحت مومنچی آرویسی شگ نبوده چون مگه دستان مویدم میلی او برای تک زازه میدیو داد بکه دایی نخواهش ایلو سابر پارشو شگادی داد بکه دایی نخواه نو گاچر ده چون مگه دستان ده میه سالم بکه سر نو بکه میه سالم او گد بکه آرام دگاره ایج ده ایسه میه سالم زیویدن که ویت ساو بار میدیز ده نو گامر جو بگاگی مر جز ده میره ایسه خیلی شیم موارد قرار است اگر ما اون دایی چه میگم میکرد خب بکه چه می دیدی خنیز مکات سیادن اون آقاست ما استیلوب سوگادت قیلا چه خنیز مکاتن اسه تی فامیل رولی آروی قرار ات ایس آقاست سنایر ات رای دامام تیره بود خو ای شه خازی گاوس وقت هم مسرو دامام تیره بود تا بکه میوک ادرسه میتره خب من چوز دا خاطر نه خب نو من دیلوس نبیارم بول بچه را اورتی ارت بگو که دارو گوری باوشو بیش میگو بر بیارت سر ویسا کمیاره راست سه زخیه نگهی کوچیز بیچو باز دا خوب بیچو باز آخه غیر سه باتو گا که سه کی کوچی کریم آره ای اماده رو ریاکسیا میاد خدا به کام میشه است ریاکسیا نورات سیا و سرار یا شتو ز فامیلر نست رانو میشه اوت دا ملی از گانی که این سی رگوری ایستی رپلیکا ایستی آگدی بوده موجب پری آقا تایی سر خدا من دیرا دا بکات آمود گام درس را خدا تا ویشات ساده تی پری بی کسی موه پری را میراز می پری بی خو دا او که میخوته رو شهل بود اگر سیتوات سه دزد بول خدا نه تا آو دکیدا ملی از دوست دیسی موه پری رگورت بکات موه پرانو اسش خارزه خیلی دا تو شیلی بامید که ایسه تو کل مگی دستان میبزندید کورا خواست گزمید کورکت اولاد بود خاری نو شیلی باماشی ادناوی سرگزمید سی خواست این تخواشی کورکت اولو بیس پرگلی بی اردامیر غوی بیارا نا ایسه گاو کتی ارد شب خی بیوارا میتو تو کل مگی دستان داجه کت مید کی دادا ارد آوی دا ملیا پیر کت ملیا اس مگی دیدن که دا سامی اتخی کات سیاد گدا تامویی مرتا خدا آقای سیخ تو تز لازمی آرمی داره زن سرگاز شگاه داوی قانو مره نو ادنا میتسی نبودیم اگه اینجا اصلا موش خوبره بیاری خودت باشا بیدن چخوب آخر مدل خدا آره مرتا ترس مختم آقا باشا بیدن زن سریز و تا کنترول لبنو بیتاره بس هره؟ دا او که ام ای ام ای استی اس ام سامی ات خیلی ازی دا اس میل میل اس پس چوری تان ارکتی یورپ دا برات راست باس خیب تیم دن نس او باری می دیم آنو کت آوید دا ای کی دا را بیچو دا برات دا را گذاش ای او که است مارت لرست کوی کوچو آنو سلنجی رو ایخمارو درامسیت آوید خو برای ویسکاچو آوید ویس سکاچو بود دای ویس چون این خیلی داره رپلیکه بیمون چون این برای رات مخته ای چی؟ آره ای تمینده ساد بیدی خواد ساد چند خواد ویس ایلا پراکه بید رازه ایلا پراکه بید هم خواب زود خواده هم یعنی بید زبا نه اسم گونی ها را راوی چی اما ایت ارموید گینه خواری راگا سا ادامی هم سا سایت دار آغا سا این ازی ارونه دا ایلا پراکو سایت دار ایمیس میغمه ها را کای میره چکوبزه گرده اویده پیرولو این دار دار
მელია სუკნიდან წამოვიდა. ვინა, ვინა? არის აი ერთ-ერთი. თან ხო ისე ნახევრად ციბნელია რა იმ კლუბის სიტუაცია ხოვი და აი აქ რო ეს რაღაცა დაძაბა. აი ჩვენ ხედავთ ის რომ აუ დაჯექით რა. კი, კი, მაგ გასაგები, მაგარი ხარ დაჯექი და ამ დროს იქიდან ჯერ რაღაცა შეურაცხყოფელი ფრაზა, ნუ პირობითა თქვა რომ შესულელო სიტყვას, მაგრამ ცოტა უძდელური ფრაზა იყო. Ну, сулели თავი გაბია აქიდან და ამ დროს უკვე შენი სულელი თავი გაბიას თქვენ არ ეთყოდით, გასაგებია. ხო. ანუ შენი დედაც უკვე იქიდან გინება და ბექას დაარტყა სახეში რა ერთ-ერთი. შეცდომა დაუშვა მომკონ. ხო, აი. ეგ იყო დიდი შეცდომა. ხო, ну, მასე რო აკეთებ, ну, მინიმუმ დაიცოდე რომ წინააღმდეგობის გაწევა შეგიძლია და შეიძლება იგი. და ისნა დაარტყა, ზოგადად, ну, იცოდე რომ ის ურტყავდა რატო და ასე. ხო, და ну, დაიწყო ჩხუბი ხა, ну, როცა ადამიანს სახეში ურტყავთან მანდილოსები თვალწინდა და საგინე ბუნებრივი რეაქცია არ ვიცი ხა დავით საყვარელიძის ხანდაირად თუ იქცეო დავით საყვარელიძე ჩხუბობდა? დავით საყვარელიძეზე რატომ აქ ხაზგას? რა უცნაურია, საკუთრებით აგრესიული და უზრდელი იყო რა. დავით საყვარელიძე ხო ისეთი ახალგაზრდა კაცია, რომელიც ყოველთვის იყო ძილი, წესიერი, კუჩაში ზედმეტად არ გამოდიოდა. მეც ესეთი ვიყავი, რა პრობლემაა? და არ ჩხუბობდით და მეცნიერება, ტექნიკა, იურისპრუდენცია და რატო უნდა აკეთებდე იმას, რაც შენ არ იცი? ასევე თქვენც მინდა გითხრათ, რატო უნდა კონდეს შეხება ისეთ ადამიანთან, რომელიც სხვა სამყაროდან არიან, სხვა პლანეტიდან? აი ამაზე ვამბობ, რა თქმა უნდა. ხო, აი ეს იყო ალბათ შეცდომა, მაგრამ აი საყვარელიძის რეაქცია მე ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ რატო გამოვყოფ საყვარელიძეს? ჯერ ერთი იმიტომ რომ საყვარელიძემ რო ის ტომოგრაფია გადაიღო, მას დაზიანებები არ ეტყობოდა საერთოდ და მე რატომღაც ღრმა ეჭვი მაქვს, რომ ეს იყო აბსოლუტური ფალსიფიკაცია იმ ტომოგრაფიის, რომ ვითომ ცხვირია გატეხილი თუ უბრალოდ იმიტომ გამოვყოფ, რომ ძალიან აგრესიული, ძალიან უზრდელი იყო და მინდა ვთქვა, რომ იურიდიული განათლება აქვს, მგონი ამ განათლებასთან ერთად ფურთხებაც ძალიან კარგად უსწავლეა, იფურთხებოდა, ძალიან ყველაზე ხმამაღლა იგინებოდა. ანუ როცა ჩხუბი წავიდა, ხელდახელ წავიდა ჩხუბი 2 20-ზე, ხო თუ რამდენზე? აი რამდენიც იყვნენ. მერე აი როგორ მიდის ჩხუბი? ანუ ვერ წაგაქციეს, ხო? ვერ წაგაქციეს და უკან ვიხევთ კიბეებს. პრეზმეტებით ურტყავდით ერთმანეთს. არა, იქიდან მოფრინავდა ჭურჭელი. ანუ უკან რიგები, რომლებიც ჩვენ ვერ გწებ, უწებოდნენ, ისროდნენ თეფში, ჭიქა, რაო, ჩანგალი და აი ხდება აი აქ ეს ჩხუბი. რო იძახიან, რომ ავიდა ერთ-ერთი თავდასმელებს გეძახიან თქვენ და ზემოდან რაღაცები გადმოყარაო, ეგ მართალია? არა. ჩვენ ზემოთ ავინაცვლეთ ამ პირველ ჩხუბი ყო ორ ეტაპად რა. და კიბებთან რომ მივედით, ნუ ზემოთ ავედით და ისინი მოგვეშვნენ რა. და აი ვანოს დაცვა და ვიღაცები იქ იყვნენ? იმათი ჩხუბეს? აი არ დამინა ვანო დავინახე ამ ჩხუბის დროს. ვანო ხო შუა დარბაზში მოდიოდა რა? არა. შუა დარბაზში იდგა. არ მოვიდა ვანო მაგარ აკავებდნენ ხუმრო. აკავებდნენ ხო. იდგა იქ. ეხა რატო, ეხა ჟურნალისტებმა მკითხეს რომ აი რატო არ დაინახე, რატო ვერ დაინახე და ჩხუბის დროს ძნელია რაღაცისთან ხო? ეს ერთი და მეც მეორე ის რომ აი ის კიდე ვინ იყო და ის რატო არ იყო და რაღაცებს რომ მეკითხებიან ხომ აი მინდა რომ ავხსნა რა რომ არ მაინტერესებდა ის გარემო ამოხვედით პირველი სერია დამთავრდა ამოხვედით მაღლა მაგრამ ამახსენდა რომ პიჯაკი ტელეფონი გოგონები ყველაფერი ქვევით არის რა ჯე გოგონები რა ხო ნუ ხომ რო მერე ამაზეც იუმორში პიჯაკი დაგენანათ გოგონები მერე ჩაო მეც ბექას უთხარი მეთქი იყავ უკვე ბექას უკვე ზემოთ ახარ ხო უკვე ზედაფონი გაშორებულები ხარ ხო გაშორებული ისინი ქვევით არიან დარჩენილები არაფერი აღარ ხდება ბექას უკვე აქ ნახეთ კი ჭრილობა სისხლი მოსდის ჩავედი ისე ქვევით ჩახვედი ხო და ესე ძალიან ისე რომ მეთქი არ გვინდა მეთქი ხა დამშვიდიც უკვე და უბრალოდ გოგონები არიან აქ მეთქი ჩვენი მეგობრები მეთქი და სად არიან თქო რა და ჯანზე არიან თუ არა თქო რა ა ხათუნამ ამ ჩხუბის დროს მოასწრო ამოსვლა, ანუ როგორც კი დაიწყო და მანჩო დარჩა რა. ხო და მეთქი სად არის მანჩო? მანჩო ეძახი რა და მანჩო გამოვიდა. იქ ვაშაძე მეაქტიურა რაღაც ისეთი თომ ჯენტლმენობდა რომ პიჯაკი მომაწოდა და ტელეფონი და რაღაც არაფერი ძმაო და ისეთი ლაპარაკი და ხო ჰაბიტაციური. ხო და არ ხო მეთქი არ გვინდა თქო არაფერი რაც იყო. იყო ნუ არავარ ხა იმის ის ენერგეტიკაც აღარ მაქვს 40 წლის ასაკში რომ მოდი კიდევ ერთხელ ვიჩხუბოთ ან მოდი ხელი გადავწიოთ ან რაღაც. ხო და მანჩო რო დავინახე ნუ აშკარად ჩანდა რომ ეს ქონდა დალურჯებული და აი დანარტყამ. შენ თქვი რომ ვინ
Chodam metki, chod romel ma da art cam metki. Tu eu namusoi bat cora, metki este la cat soba at cora. Am replicam, absolut orat uborat or replicam. Am misa, eha adecuator este cine buda reacție. Au agata u cat la vat. Chod baru așa izle bășem chod gashul la bise. Am reagam o iti iti. Ai iseu daraz mboa de disgine bide tepșe bisrul asrulit. Am o vidine iseu ce mi-a. Dar odis meore roundi u prom agar chubi. Meore roundi iko bevradu pro hangzle vide saste. Iar meori raunci mi-am uchti, rău, uptan, ratum, ca agresia, upro beca scancondat, rău, beca bebra dupro smart. Asta e bine. Mi uchti, rău, anu, aia e amada mea, sunt asta de bine. Nu, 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 cam o zi e bagar, cum ți-ai vizit la cafea sa, dar ce nu vrei să-ți mi se mene? Mare, sam tohar o rare, si ciro, ce în conda imedi, ro, ikik ne vede video toale. Turme video toale, opila, gamurtule, imitam ro, turme, mișa rode sa-ți modis video toale, sa-ți tauen, anu gamur tauen, magra, mișa, erti urmuci cuti, sa-ți tauen. Asta e bine, ar ceartes acest video. Modi este cu atra. E saris, roțaci cu bihte, bazalia tulia, am nașauzat, am întrebat garcova. Tu când sota nihart, ești nibeuria, nu opicient evida, baris personal, gasa gebera, ce ne bisos misim. Ce mi-a zvit? Talian beur Adamias, șezleba, muetonak ide, trat smuhta, echimtoro, didia, hahis, sastiki, ukma copileba. Mezogadat, primacenu, cema arab pedagogiuri, arșe. Nu strategiu, rat cum. Tu daușuit, ce stoma, roca, aiam, ahermozis, budeși, crazane, budeși, da, tu ce stoma, da, și buli arvici, rogor, nagot, bamaze, pasohe. Zat, harti, mi-i strus, sau ce bise să zlebelia, tu e hocargat, ci tu, scamuzi, bazaui, da, ise, și el va maha, hei, spune, bași, vii, ce arvici, vis, teorul la tomob. Gulșemat ki Europa, sta are eu aseba, te sedi, magram. Tu dana șauli muhtaria, tu gamozi ba i cam da miuar, a asta e pasul ce e liba agot. Zad carta mi stui. Nu, izule bulivar rom, șevegu, im realu, basra, tu ki dat giba, mzgausi pasul iz giblu, ba, tu li ce mtaus, mi tu mi te ce mase akshir, uar, canon murcili de normaluri, mukolake, și se bam sa cahanci, pa tu ce mi pasul iz giblu, ba, da, enim, da, sa samar tomas, da, da, storeps, mi uripam pasul iz giblu, ba, mi uripim sa zil. Magra, tu mi-am oralurat meu tu. Ara nairat, nu logica și ardebe elementarul ator. Didi si am un bit, ikneb de gazi are boli. Ho, tu ragat, argumentați, ikneb de logic ori. Imat versia stro ori, mama kaci, sașu alu asa kis, ori mandilu sunt tanertat, halbat sunt tanertat, ciao, da, imit omrom, gamoicu, ja, debo și mere, eseni, galahuli, ne da, kalebit, ce. Nu, saubari, oro, politicuri, angaristoreva, mohta, polit, patim, ne psați gezahne, tu e da, politicuri partii, ce ore. Hazim, da, gausaro, samartal și arasud. Saruar n-am opi, n-a samartlevi aruar. Poliția este în conia zeda pe rulul șeheba, subunis inspectori, zdorne zeda mete iară peric. Are să zic, poliția este în seriozul problemă, ar cu aia sari ce am piruele, alba seriozul, dacă e tuatul poliției este în urtier, toba de expertiză de ase și emnic. Igiue, titeuli, ciuani, sufri țeuri, are să arțerti parte is țeuri, ar n-a samartlevi, are avin, are aris, ce să mai sunt polit patemris, tu mi-a trimis polit patemris status, i-am condus, ce am zis, si am izgarda, scoaganța, s-ar da mulți, uite, s-am tocat, dar ar. Și video, romelic, oriatas, șuici, gadaigo, imedis, operatorma. Esaris, oriatas, șuicels, sugdici, chatarebuli, mitingi, șemdgomi, vitareba, asahuli, turogor, ustor de bian, kadasmuli, poliție, levide, zonderebi. Mokala Kevs, Machoris, Parlamentis, Cevreps. Tu când ești glit, nahot, ești video. Mă uit, avem mand. Kich. Esari Oriotas, Shuiditeli. Gidaișa la Halkazar de Bis. Ertinatis, Haindravas, Arcebuba, Gahsenda, da mi se actiuri zebna daitro. Haindravas, Zieba și Chronicis, Camera de Gadam, Rebeci Gupi, Samu Kalako, Porma și Gamotrobili, Poliții, Stanam Shamule, Bistis, Amgera de Tschelișem și Lelia Machda. Ai, e saris, e suitare bar, odesat, kahso salbat, ce ne-i sroca. Poca suca ne-am ancanit, ce ne-i pavit, mă. Ca urcoveli, vigața Adamiane, bia, e se ustor de bodnen, zabne uli ahal gazde, bia, șeili bait cuas. Ak, dalian dazar alda, bizina, kuja bize,
parlamentis წევრი, რომელიც აესე აღშფოთებული იყო და კარგად ჩანს თუ როგორ ურთხავს ვინმე, აი, როგორ ურთხავს რეზინის ხელკეთს მიძინა გუჯაბიც, აი, შენელებულ კაცში კარგად ჩანს. აი, ხედავთ? ამოიღო რეზინის ხელკეთი და თავში ჩაარტყა. Ეს არის ნაცმოძრაობის ახერმოძის უბრალოდ მოქმედების სტილი. Რა თქმა უნდა, ნებისმიერი ძალადობა და ნებისმიერი ასეთი გამოვლინება კანონმა უნდა დასაჯოს, მაგრამ არის ესეთი გამოთქმა, რასაც დასდეს, იმას მოიმკი. ამიტომ არ უნდა უკვირდეთ ახერმოძის აქტივისტებს და ლიდერებს, თუ რატო არის ესოდენ დიდი წინანდება. მე მაქვს ერთი გამოსავალი. Მე დავბეშტავდი მაგალითად ეს არღის ძვირი რაღაც ნიშანს, სტიკერს ან გადასატრიალებელს, ახერმოძი აქ არის და უშვათ. არა, ხუმრობის გარშემო ვობ და ვთხოვდი კაფეების, ბარების იმ მომენტში რომ მიახლოს, რომ აი რო შედიხარ, იცოდე რომ ახერმოძი აქ არის რა. ნახავან ბანოს ან გიგი უგულავას ან ვინმე ახერმოძოს და შენ წინასწარ გავთხილებული ხარ, რომ აქ არ უნდა შეხვიდე. აი მანქანით აქ ხوار გავჩერე და დაინახავ ნიშანს და გააგრძელებ გზას და იქნება ესეთ ძალიან მშვენიერი, მე მგონი, უსაფრთხოდ და ყველაფერი კარგად ჩატარდება. მამგა ბაკურია იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. რეკლამის შემდეგ საინფორმაციო გამოშვებასაც ნახავთ. გუნდებით რეკლამის შემდეგ და რეკლამის შემდეგ ეგრევე გადავდივართ საინფორმაციო გამოშვებაზე, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი ამბავი. რა არის ეს ხდება? გერარდ დავგანებულვართ პირდაპირ საინფორმაციო. კი ბატონო. ნინო ეს სოფოს ველოდებით. სოფო გისმენთ, აბა რა არის ახალი და კარგი. კიდევ ერთხელ მოგესალმები და მოკლედ რა გასვამთ 2 საათისთვის განვითარებულ მოვლენებს. კანონი ყოველასთვის ერთი, ასე ეხმაურობა კახიკალაძე Facebook-ის საკუთარ გვერდზე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის დაკავებას მინდა პირველ რიგში მეგობრული მხარდაჭერა გამოუცხადო ირაკლი ღარიბაშვილს იმ რთულ საქმეში, რასაც ხელისუფლებაში მყოფი ადამიანის ცნობიერების შეცვლა და კანონმორჩილება ჰქვია. ჩვენ არ ვართ ის მთავრობა, რომელიც განაგრძობს ამ ქვეყანაში დამკვიდრებულ მავნე ტრადიციას და კანონს თავის თავზე მოირგებს ან უგულებელ ყოფს. ხელისუფლებაში მყოფი ნებისმიერი პირი პასუხისმგებელია თავის გადაცდომაზე ან დანაშაულზე, ზუსტად ისე როგორც ნებისმიერი რიგითი მოქალაქე. ასევე მინდა პიროვნული თანაზნობა გამოხატო ბატონი დელა ხვედელიძის მისამართით სამწუხაროა ის პროცესები, ისი მონაწილეც ის გახდა. შეიძლება ეს განცხადება ვიცე-პრემიერმა Facebook-ის საკუთარი გვერდით გაავრცელა. შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის დელა ხვედელიძის დაკავების ფართს პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერიც ეხმაურება. კახაკუკავა შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებას მიესალმება, რომის თანახმად მისი პირველი მოადგილის დელა ხვედელიძის დაკავება მოხდა კუკავას თქმით იმისათვის, რომ შემდგომში მსგავსი ფაქტები არ განმეორდეს, საჭიროა შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემის რეფორმირება. პარტიის ლიდერი ხელისუფლებას ამისათვის სამპუნქტიან გეგმას თავაზობს. გეგმის თანახმად უნდა შეიქმნას შინაგან საქმეთა სამინისტროზე მონიტორინგის სისტემა, რომელშიც პარტიის წარმომადგენელი რჩება. ძება უნდა უზრუნველყოს საქმეში დელა ხვედელიძის გარდა სხვა პირების გამოვლენაც. ასევე უნდა მოხდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემური რეფორმა. ნობას კუთვნილი სტატუსი. მიხელ სარკაშვილმა უმაღლესი სასწავლებლის უდიდეს მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ საქართველოს თანამედროვე ტექნოლოგიების სპეციალისტები ჰაერივით ჭირდება. ქვეყნის პირველმა პირმა კიდევ ერთხელ დაათვალიერა შენობა, საიდანაც უკვე მთლიანად გატანილია სასწავლო ინვენტარი და დაზიანებულია შენობის აუდიტორიების ის ნაწილი, რომელიც სტუდენტებისა და სასწავლო პროცესისთვის უკვე მოწყობილი იყო. ეს ინფორმაცია ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა პრეზიდენტის Facebook-ის გვერდზე. მათ პრაქტიკულად კონდეთ გარეჯდომის საშუალება. მე მინდა კიდევ ერთხელ უთხრა საქართველოს მთავრობას, პრემიერ-მინისტრს, რომლის გადაწყვეტილება იყო ეს, გადახედოს ამ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ თუ ის არ გადახედოს, ადრე თუ გვიან მაინც გადავხედავთ ამ მერიას, მაინც გაუშვებთ ჩვენ აქედან და მაინც დავაბრუნებთ აქ უნივერსიტეტს, მაგრამ დაუკარგავთ ძალიან ბევრ დროს. და ახლა ჯიბრის და ჯინის და სააკაშვილის საწინააღმდეგოდ რაღაც კეთების როლი დაივიწყეთ, რომ მე ვარსებობ, მაგრამ გაიხსენეთ, რომ საქართველოს ჭირდება განათლებული თაობა. გაიხსენეთ, რომ ჩვენ გვჭირდება განვითარება. გაიხსენეთ, რომ ჩვენ გვჭირდება ხვალინდელი დღე. და ამიტომ ამ უნივერსიტეტს ჭირდება დღეს გადარჩენა.
მართლმსაჯულების დამოუკიდებლობისა და გამჭვირვალობის ასპექტების სტუდენტების ნაშრომის პრეზენტაცია იუსტიციის სამინისტროში. უწყობაში სტუდენტების კვლევითი პრაქტიკა დასრულდა. პროექტში მონაწილე სტუდენტები ტესტირებისა და გასაუბრების გზით შეარჩიეს. ისინი 6 თვის განმავლობაში იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის მუშაობაში იღებდნენ მონაწილეობას. წარმატებულ პრაქტიკანტებს სერტიფიკატები გადაეცათ. Რამდენიმე თვე მიმდინარეობს კვლევითი პრაქტიკა, რაშიც მონაწილეობენ 4 სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები, 10 საუკეთესო სტუდენტი შეირჩა და ფაქტობრივად ჩართულები არიან ანალიტიკური დეპარტამენტის საქმიანობაში. დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია ეხება ქართულ სამართალში და სასამართლო სისტემაში მიმდინარე აქტუალურ საკითხებს, როგორიც არის სასამართლოს დამოუკიდებლობის გარანტიები დისციპლინარული სამართალწარმოების პროცესში, დისციპლინარული სამართალწარმოების ინსტიტუტი, პასუხისმგებლობის საფუძვლები, ასევე დაგეგმილ ცვლილებებს, რაც შეეხება ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტს, ნაფიცების შერჩევის წესს და სხვა აქტუალურ საკითხებს. ამეთმეთროებით გემშვიდობებით უფრო ვრცლად დღეს განვითარებულ მოვლენებზე სამ საათიან გამოშვებაში ვისაუბროთ. მანამდე კი ცხელი შუადღე პირდაპირ ეთერში. შალვა. დაბრუნდი ცხელ შუადღეში. შალვა, როიციან ხოლმე. გზელი სახელი რომ ერქვას? ზიგფრიდ. კარგად. აბა ვინ აკვას პირველი სტუმარი? შენი თუ შენი? ბუნებრივია, ჩემი რუბრიკის დროა, მაგრამ მანამდე მოდი ნატამთქვას და მოგვიანებით უკვე ჩემს. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს თბილისურ აჩემებებზე თუ ამოჩემებებზე ვისაუბრებ დალიჩ ჭიტალაძესთან და გუგა კოტეტიშვილთან ერთად და გუშინ სხვადასხვა მეგობრებთან ვიყავი და გოგოები იყვნენ და ვკითხე, ნუ რა არის დღეს ეს ამოჩემებები და ერთმა მითხრა ასეთი რამ: ამონარიდები წაუკითხავი ციგნ და ნაის უნდა დადო აუცილებლად Facebook-სა პოსტებას და ძალიან მოდული. რაც შეეხება ჩემს რუბრიკას, ბუნებრივია, როგორც ყოველთვის ისეს გახლავთ რუბრიკა არჩევები და დღეს ჩვენ საუბრობთ ისეთ სურნელოვან თემაზე, როგორც არის თავისთავად სუნამო. ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან ისიპარი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ხატია შამაგია და მსახიობი ლევან ხურცია. თუმცა მანამდე ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ნინი თაქთაკიშვილმა მოგემზადათ. ტრანსაცმელი ალმაზებს ადამიანს, სუნამო კი მის სულიერებას ავლენს, ამბობდა კოკო შანელი. ამ სურნელოვან სიტყვას შეუძლია ბევრი რამ გაამხილოს: ჩვენი ასაკი, სქესი, თვისებები, სურვილები და ხასიათიც კი. არომატის მაგიური ძალა ანტიკური ცივილიზაციების აღმოჩენაა, თუმცა სუნამო, როგორც ასეთი, მოგვიანებით შეიქმნა. საუკუნეების წინ მესოპოტამიელები სუნამოს ხის ქერქისგან, წყლისგან და ზეთისგან ამზადებდნენ. შემდეგ ეს საქმე ეგვიპტელებმა შეისწავლეს. ისინი სურნელოვან სიტყვას ოქროზე მეტად აფასებდნენ. ბერძნებს მიაჩნდათ, რომ არომატს ღმერთები ქმნიდნენ და მათი დედამიწაზე მოვლინება ტკბილის სურნელით შეიგრძნობოდა. მოკლედ, ძველ დროშიც და ახლაც არომატი ფიზიკური სილამაზისა და სულიერი ჰარმონიის შერწყმის შედეგად მიიჩნეოდა. თანამედროვე სუნამო ალკოჰოლური ხსნარისა და სურნელოვანი ზეთების ნაზავია. ამ ტექნოლოგიის გამოყენებით პირველი სუნამო მე-14 საუკუნეში უნგრეთის დედოფლის ელისაბედისთვის შეიქმნა, თუმცა დახვეწილი ფორმით მე-20 საუკუნეში მოგვევლინა. ყველაფერს აქვს დასასრული, მაგრამ ლეგენდად ქცეულმა ნომერმა 5-მა უკვდავება მოიპოვა. კოკო შანელმა მისი პირველი სუნამო პარფიუმერ ერნესტ ბოსთან ერთად შექმნა. სურნელოვანი ხსნარებით სავსე სინჯარებს შორის კოკომ მე-5 აირჩია, რომელსაც ბო ექსპერიმენტის შეცდომად მიიჩნევდა. ეს იყო 80 სხვადასხვა ინგრედიენტისგან მიღებული არაბუნებრივი არომატი, რომელიც კოკომ დაახასიათა როგორც ხელოვნური არომატი ქალის სურნელით. სურნელოვან სითხეს სინჯარის ნომერი 5 დარჩა სახელად. შანელის ნომერი 5-ის ფორმულა უცვლელია. ჰოლივუდის ვარსკვლავმა ნიკოლ კიდმანმა შანელის სუნამოს სარეკლამო რგოლში მონაწილეობისთვის $12 მილიონი მიიღო. სუნამოს უკანასკნელი რეკლამა ბრედ პიტის მონაწილეობით გადაიღეს, სადაც მან ნომერ 5 თავისი წარმატების ფორმულა უწოდა. ეს ერთადერთი შემთხვევაა, როცა მამაკაცმა ქალბატონების სუნამოს რეკლამა გაუკეთა, თანაც საკმაოდ წარმატებულად. ფრანგული მოდისა და სურნელების დიდ წარმატებად გერლენის სუნამოც უნდა მოვიაზროთ. გერლენი მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ფრანგული პარფიუმერული სახლია. ის 1828 წელს დაარსა პიერ ფრანსუა პასკალ გერლენმა, რომელმაც თავისი პირველი მაღაზია პარიზში, რივოლის ქუჩა ნომერ 42-ში გახსნა. ამ ბრენდის სუნამოებს მძაფრი და ძლიერი არომატი ახასიათებთ, რომელიც შეუმჩნეველი არასდროს რჩება.
Nahivar sau cunoaște metia de Cristian Diori să celi umagulis modestane asociate pa. Diori elegant urobise de calur urobis camauline pa. Tunsa Chanelis muscausă Diori matgadat cu tășeac nesrul copile pa. Harabrul daxesuari aramet calisu canesgneliștrechi. Șeicunesunamo, Miss Diori, romasat trei reclamas Hollywoodorim sahia binatali portmaniu ketebs. Şadore Diori stâna metrobe cunile pa romel matare naclub mizi dem soplio. Charles Aaron studa ujerept. Şadore armete bolii calbatonis formula. Kide ertkhel mogesalmebit, Khatia da Levani uko shemoguertet da dges zalyan saintereso temaze mogvitsav saobari. Sunamo. Zalyan saintereso rogorc mamakatsebistvis saobatonebistvis, ara Sunamo, kartula chaula. Zalyan kargi sachukhari, magram rogor varchevt mas. Modi tavdapirolat khalebi davitsqot, ai rogor unda sheerchios khalmas sakotari tavitsvis Sunamo. Me maqs chemi ragats ert-erti versiya, miudivar tvkat konkretulat tkens magaziashi tundats konsultantebis dakhmarebit vabqurebt testerze ramdenime versias momaqs sakhshi da Arcevani, ori să amintim ce am de cucoi, ce de ghisaheze. Anu, vici, congratulat, rasunem o mindea, ma gramai, ce rastava zop, ce sma curăcos, ce visar. Pirul, și mă ghisau, mă vici, salien mă metonat cu niște studii, da, Dan Mihalerum, și o adres, schihorept, holme, Keti, zustat, sami tu stii, nu tari, Keti, și am cu tari, tari, magazie, este o tari, Dan Mumena, trei, tari, și tkoda, e sunt nebața. Asi, agihti, nu, sneba. Vi s-au vinat, da, asta, și au asta. Ravici, picrobro, sunam oare, Dan individual. Bună privirea. Sau câte sunt sașoale baruri, sunt bloterze, imigrețul de bloterze, caval de spatara mucri, caval de specialul de romelicină, arciune, psaromat. Zalian, șir și mtoare, sunt ai pe sunam, sunt certul, mi s-a hel, romeli sunam, mi-a cu sașim, mtoare, mtoare, în special tu ești cam scheuză, dar mi-i distam, mere brunde, bai, da, hei, sunt șema, cu hei, sar, opil, ce mi-am gramim, cu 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 ce mi-am gramim, Afro zodiacebi, hoari, sunamoebi, bevrida, ițuie, sra, mama ca se bise, axne badubas. Aruna, kmirulat, aruna, șeguos, kaliro, șeluie, armotos, maramis. Anu Kali, aset scorbuzul unde ți-a vide, anu masca așeleba, mostul. Armotos, da, mama ca se mama ca se tuerta darian, da, matu, cu ei se irtmaneti sa aromate, umuțon, sta, uporta, imitomat arian, hoerta, kali, da, mama ca se da. I care ar se vă spun, mama ca se muțon, de sraga, sa aromate, calz, da, imcal sa armotos, da, simt. Ai mama ca se cuit, hotaba, e gria. Mera spicrobit, sir. Eha tu, sunam o calz, da, brus, asa, a hoz, da, cu debam, sunam muzgar, a gendaba, mi de. Asta e tare, izgaba, arce, Levan, ai șenhar gamonaclis, adameni, romel, s-ar ierti congratul Isunamo Serdguli. Ai ras nici nu, se strahați congratul Pilmogo nebeptanaris ca și urși, congratul Vrat Calbaton Tantu, Levan, s-ai dangala dinare, Isunamo, dar mi-am amat, ce este rasul? Pas. Ce este rasul? Pas. Ares, Isimek intensiv, on, Tisaheuba, Isimek Saxus, Gedev Saheuba, Magram, Ares, Tisaheuba, da, Marto am Saheuba, Suishamu, cu ati, tertimete, tertimete. Mi s-a mărtit chiar, ertgul, imi odiezi zbi. Rășu ești că sună mudă. Nu, ertgul e bazogat, dar cu el context și pastă. Ara, da, da. Ai nazeme, cu el se scăla. Rahasi a zeme, cu el se scăla. Și alu, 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 și alu
ორგული ადამიანების საერთოდ ზოგადად არ მიყვარს. სიყვარულის ორგული. მოგალატე. ძალიან კარგია ლევანის გადმობირება ერთი პერიოდი, იმიტომ რომ ლევანს ძალიან მსგავსებ ოლივიე მარტინეს, რომელიც აკეთებდა ივ სენ ლორანის ნუიდელომის რეკლამას და სულ ეუბნებოდა რომ შენ იმდენად გავს, რომ მე მგონია რომ შენ ეს არომატი ძალიან მოგიხდება, მაგრამ ნუ ისი მაკმო მაინც გამოიმარჯვა ყველა. მამაკაცი უნდა შეეჩვიოსო ქალის სურნელსო და თუ არ მოგწონს აი ის სუნამო, თქვა რომელიც შეიძინა თქვენმა საყვარელმა ქალბატონმა. როგორი მე გეტყვით ახლა მარტო სუნამოებზე არა მაქვს მე გასულება. შეიძლება ტაქტიანად მიუთითო რომ აი რაღაც ეს არის ზოგჯერ რომ ძალიან არ მოგწონს. კი, გეთანხმები, ნამდვილად შეიძლება, მაგრამ მე გართულება მარტო სუნამოზე არა მაქვს. მე ადამიანის სუნზეც მაქვს გართულება. ზოგადად მე სუნზე მაქვს გართულება. სპეციფიკურ აი როგორ აგეხსნათ არ ვიცი სუნი ადამიანის სუნი თუ თავიდანვე ვერ მივიგე მე გამორიცხულია მაგას ვერ მივიგე ვერასოდეს რაც არ უნდა გავგიჟდები ქალბატონზე სიტყვაზე სუნი ვერ მივიგე ხო ვერანაირ არანაირად არ შემიძლია რომ რაღაცა ან ურთიერთობა მქონდეს ან რაღაცა უკაცრავად და რაც შეეხება სუნამოს აი სუნამოს შემთხვევაში ალბათ ვეტყვი რომ ჯობია რომ ესე უკნათ ან ის მიხვდება თვითონ რომ გაიგებს რომ ეს ერთ სუნამოს ხმარობ კითხოს დასობს ხო ლოგიკურია მოგწონს ვიპასუხებ რომ ისე რა და ალბათ შეცვლის. ხატია, შენი რჩევები როგორ იქნება? მამაკაცმა როგორ უნდა არჩიოს სასურველი ქალბატონისთვის სურნელი? საერთოდ მე რა უნდა გაითვალისწინოს მისი ასაკი, მისი თქვა ჰოროსკოპი, მისი თქვა პროფესია? იცი რა არის, საერთოდ ხომ ერთი და იგივე არომატი ყველა ორგანიზმზე და ყველა სხეულზე აბსოლუტურად სხვადასხვა. ა ჩვენ ის თემაზე საუბრობთ რომ აქ ნებისმიერ კითხვაზე ნებისმიერი პასუხი შეიძლება იყოს რომ არის ინდივიდუალური, ბუნებრივია. იცით როგორ არის, ერთი თეული სუნამ რო გამოდის, ხომ მას მოყვება თავის ანოტაცია, ანუ ანოტაცია ცეში წერია რა ინგრედიენტებზეა დამზადებული, რა ყვავილებს შეიცავს, როგორი ქალბატონებისთვის არის ეს თქვათ. აი რაღაც ასაკობრივიც ეს ახლა შანელის ნომერი 5 კონსულტაცია კონსულტაცია ეს ყველა ტრეინინგებზე ყველაფერს გადიან, იმიტომ რომ არ შეიძლება შანელი ნომერი 5 იმკურას 17 წლის მოსწავლემ, ხო, ბუნებრივია და აქედან გამომდინარე, როცა შემოდის მომხარებელი, რომელმაც არ იცის რა სუნამო უნდა, მაგრამ უნდა საჩუქრად. იქ უკვე მიდის კითხვები, რამდენი წლის არის, რა საქმიანობს, დიასახლისია, თქვათ, აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს, როგორ გამოიყურება. ახალ ტენდენციებზე რამდენად თქვათ რა საშინელებაა? შედიხარ, ესე იგი მაღაზიაში და გინდა სუნამოს ყიდვა რაღაცა. შენთვის ნარა ჩუმად. რაღაცა თქვათ ქვეყანამ გაიგოს და ამ დროს მოდის და სახელი გვარი კაი არ არის. დია სახლისია, სად მუშაობს? კარგი. ხო, არ სახელს და გორს არ გეკითხები. ხო, მაგრამ ისეთ პატარა ეს ქალაქიო, სად მუშაობს? ასაკი ვის რა ასაკის მეუღლეყავს და ვაი და სხვა ასაკზე არის საუბარი? აი პრობლემების აღწევა, იმიტომ რომ შეიძლება უყიდოთ სუნამო და ვერ მოიხდინოს და უბრალოდ გააჩუქოს. კი, ეგრე ხდება ხოლმე. კარგი, რა თქმა უნდა, რჩევებზე საუბრობთ, შევიძინეთ მოკლედ სუნამო და ახლა გადავდივართ შემდეგ ეტაპზე. როგორ უნდა შევიპკუროთ? რა დისტანციით, რა რაოდენობით, ალბათ ესეც გამაღიზიანებელი ზოგისთვის გადამეტებული რაოდენობა და სხეულის რა ნაწილზე, რომელიც ყველაზე მეტად სენსიტიურია ალბათ. მე ძალიან მსხვენია ხოლმე ამ კითხვაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ მეორ ყველაზე უკულტურო მკურებელი სუნამოს, იმიტომ რომ აი სუნამოს ხო არის რამოდენიმე წვეთი, როგორც ვთქვათ, იძახთან რამოდენიმე წვეთი და ისიც შანელი ნომერი 5, ეს არის ცნობილი ფრაზა, მაგრამ მე ვარ ძალიან უკულტურო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ვიწყებ ბანაობას სუნამოში და ამიტომ რაგენავ გასაგები ბიზნესებიც არის, ამიტომ ნელი იყო აქედა რომ ჩაიარე და დარჩა. მოგეწონა? ხო, მაგრამ ეს ცუდი ტონი ხომ არ არის დიდი რაოდენობით შეხმას უნდა. აი მე მყავს მეზობელი, მაგალითად კარებს, როდესაც გავაგებ, გავაღებ ხვდები დაახლოებით რამდენი წუთის წინ ჩაიარე ამ ქალბატონმა, იმიტომ რომ თელსა დარბაზოში ხდება. კარგია, ხო, გახსოვს ეს ქალბატონს, ეს სურნელი კარგია, მაგრამ ვაი და არ მომწონს? ხო, ნუ ეს ძალიან შეათად არის, რომ აი ვაი და რაღაცა არ მომწონს. იცი რა არის? აი რომ ჩამიარეთ, ეხლა მთელი დღე თუ სტუდიაში ეს არომატი იქნება, მთელი დღე ხო იტყვით რომ რა кайი. მე ვერ ხატია, ესე იგი ხატია. ხო, ცუდი. მე ვერ გზნობ, რა არომატი არის რა. აი შეიძლება ბარბერის ბოდი. როგორ? ბარბერის ბოდი ტენდერი. ბოდი. Yes, of course. და რა ბონდია ეს, ანუ რა სუნამოა? როგორი ქალისთვის არის ბოდი ტენდერი? აი ბოდი ხო არის ბარბერის ბოდი, ვთქვათ, კლასიკური და მისი ტენდერი გამოვიდა, უფრო საგაზაფხულო, უფრო ლაითი, ვარდისფერი სითხეა. უფრო ესეთი თვითონ სარეკლამო სახეც ყავს, როგორც ის თეთრი, ცისფერთვალება, ნაზი, ახალგაზრდა გოგონა და ეგეთი ხარ შენც, ხო? არა. ნაზი, ხო? ეს შენ უნდა შევაფასო ახლა მე. მაგრამ ანუ ხალხო ზუსტად სუნამო და ხასიათი ერთმანეთზე თუ მეტყველებს? ლევან, შენი აზრი მაინტერესებს და ხათი. სუნამო და ხასიათი ალბათ ძალიან მეტყველებს, მაგრამ მე მინდა იმ დასკმასთან დაკავშირებით ერთ პატარა კომენტარი გავაკეთო, რომ ლიფტებში მაქვს მე პირადად პრობლემა ძალიან რა, იმიტომ რომ ლიფტი ხაი ლევან აღზიანებს მაგალითად იმას, რომ ალერგია. ხო, როგორც ლიფტში მოწევა არ შეიძლება, ეს დაუწერელი კანონია, რომ მოწევა არ შეიძლება. ხო, მოწევა საერთოდ არ შეიძლება, მარტო ლიფტში კი არა. არ გვინდა ეს.
Am temazes patros visat, ce parcheve. Egal, jebi pesati, mtkivneuli teba, mtsevasa dagavshirebit. Khoda, asave sunamo, vegats shevdevar, lepchi ragats sashneli sunudgas, nu, sudat khdebe. Amito me zogadat sunamo umtsos adamias rovas, ai askhia sunamo, ro ra aris, ai ro ubralo dro. Romosat chegzdob khod mashi, rotsa shedikhar intimur sirtseshi. Kho, ragatsa ai aset, ai titkos gaske, titkos ara, es shem subyektive azri. Khatia, shentvis sunamo da khasiati, ai tkvat, tu maskhia sitqvaze dres maskhia Ipsilorani sinema. Rogori khasiatis adamiani var, shen shegizle uqo dansas, bro. Ipsilorani sinema makhsendeba, ekha reklama gakhsos, es aris mtskhvate shoris, ai aravin artkos, ro sunamos adamiani zustat arirchevs individualurat, imtoro Ipsilorani sinema aris Kali Varsklavi, romelsats qvala mozda reklama Zustat camodis cada gebidan da foto reporterebi dazdeben da jurnalistebi da nu aris eti celebrities tus da zustat chegirchevia shentvis sunamo anu ar arsebobs adamiani khasiatis mikhedvit irchev sunamos da ai me piradat garkouli situatsiebi garkouli adamianebi makhsendebia qoltvis sunamoze imtoro es ari ragatsa mekhsierebashi rcheba da tan ar arsebobs sunamo aromati romsets pirlovat vikhznob adamianze mere qoltvis im adamians makhsendebs ai rogor fikrobt saukateso varianti rom როდესაც ერთი სუნამო გაქვს და თქვა ჩაამთავრებ ამ სუნამოს და შემდეგ გადადიხარ უკვე ზრუნვაზე რომ მეორე შეიძინო თუ თქვა აი 2 3 4 ვარიანტი და ხასიათის მიხედვით იპკურებ ამ სუნამოს. იცი რა არის სუნამოები რომელიც მხოლოდ მხოლოდ საღამოს უნდა იხმარო ანუ საღამოს მიღებებზე არის სუნამოები რომელიც რაღაცა გარკვეულ დრეს კოდთან ერთად უნდა იპკურო და საერთოდ ხოცი ქალები ცოტა ამხრევ გვიყვარს სიახლეები სიახლეები და შეიძლება მეც მიყვარს რაღაც გარკვეული სუნამოები თქვა ჟან-პოლ გოტიე რომელიც ძალიან დიდი ხანია parfumerul bazarzea, magram, coltis mai interesat, siahle, tu dați barbere, romelit sahalia. Dar are se uscali romelit salba, tu te liți horeba, ești suna mushmarub, simtara, da, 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 სახლობელი რომელიც არ ამხოლოდ არის რელაციანს არამედ სუნამოსაც ერთდროულად სამ სხვადასხვა სახის სუნამოს იპკურებს და კი სამ სხვადასხვა სახის ერთდროულად არა ეს არის მისთვის ყველაზე იდეალური ვარიანტი ანუ რომელიც სუნას იგო არა მან გაჩნია სხვადასხვა ადგილას იპკურებს ხო ჯამში მაინც ხო ერთი სურნელი გამოდის ის რაც მას მოსწონს საერთოდ ეხა სუნამოები ხო გამოდის რომელიც მხოლოდ ერთი ინგრედიენტია დამზადებული და შეუძლია მომხმარებელს იყიდოს და თქო მე შეაზავოს და თავის გემოვნებით იპკოროს, მაგრამ იმდენი პარფიუმია უკვე და იმდენნაირი არომატია, რომ აი იმდენ წვალებას ჯობია, რომ ერთი იყიდო ისეთი, რომელიც უკვე შეიცავს ყველა იმ ინგრედიენტს, რომელიც შენ მოგწონს და ნუ ტანის ლოსიონს რა თქმა უნდა სხვა დანიშნულება აქვს, ის ატენიანებს კანს, უფრო გულს ხდის და საჭიროა თუ ორივეს მკვეთრი სურნელი აქვს. იცი რა არის, ტანის ლოსიონს არასდროს არ აქვს თქო ისეთი მკვეთრი სურნელი, რომ ის როდესმე სუნამომ უნდა შეცვალოს, იმიტომ რომ ნუ იმას იშრებ მე სამოს იცვამ და იმას რაღაც ესეთი სასიამოვნო შლეიფს ტოვებს, ხო და სუნამოც აუცილებელია, მაგრამ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ცოტა რაოდენობით ხმარო სუნამოსაც, რომ გამაღიზიანებელი არის. მაგრამ რაც არ უნდა ერთი და იგივე სუნამო იყოს და ვთქვათ ლოსიონი, მაინც ოდნავ განსხვავებული სუნი რჩება, არა? აუცილებლად, იმიტომ რომ ლოსიონი მაინც კანზე რჩება და სპეციალურადაც არის უფრო ესეთი დაბალი ინგრედიენტების, რომ არ გამოიწვიოს გაღიზიანება. ქეთი მახსენა ჰოროსკოპი, მართლა აქვს მნიშვნელობა ჰოროსკოპს და სუნამოს? და ამბობენ, რომ ზოგ ნიშანს ჰოროსკოპისას აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება ამ სურნელებთან. Ну, машин ეს ჩემ შემთხვევაში თუ აქვს ესემე კონკრეტულად ვერ გეპასუხებთ ახლა, მაგრამ თუ ქალწული ვარ მე ზოდიაქოთ და თუ ქალწული ზოდიაქო ითვალისწინებს იმას, რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, ესე იგი მართალია, იმიტომ რომ მე ნამდვილად განსაკუთრებული დამოკიდებულება მაქვს, ну, რამშველობა აქვს მრავალ სუნამოსთან თუ ერთ სახეობას. ისე კიდე ერთი ძალიან საინტერესო რამ გავიგე ჰოროსკოპთან დაკავშირებით ახლა აქ, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს შანელის შანსის ხაზი. Da, Chanel-ი ნომერი 19-ით და Coco Chanel-ი ლომია ჰოროსკოპით, ისევე როგორც მე, ანუ 19 აგვისტოს არის დაბადებული და ნუ ალბათ იმიტომაც მიყვარს, არ ვიცი, აი ხა აღმოვაჩინა პირველად. აი სუნამო და მოდის ტენდენციები. არიან ადამიანები, ვინც თქვა ხშირად შემოდის თქვენს მაღაზიათა ქსელში და ამბობს, რომ ყველაზე მოდური სუნამო მინდა. აუცილებლად. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ცოტა რთულია, იმიტომ რომ არის სურნელი, რომელიც ან მოგწონს, ან არ მოგწონს. მოდის ტენდენციები ალბათ კიდე უფრო სხვა სფეროა, მაგრამ რეალურად როგორ ხდება? როგორ არის, იცით, მოსწონთ ის სუნამოები, რომელიც აქ არ არის, ანუ ჯერ შემოსული და ახალი შემოსული და რეკლამირება. აი მაგალითად, ნუ რეკლამას ხომ 99% ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს.
ჩვენ შემთხვევაში იყო ესეთი სუნამო დღემდე ყველაზე აქტუალური, ეს არის ნარცისა როდრიგესი, რომელსაც მომხმარებელი ითხოვდა მანამ სანამ შემოვიტანეთ. აი ეხლაც დღემდე ინარჩუნებს, რომ ისეთი შედეგები აჩვენა ამ პატარა ქვეყანამ საქართველომ, რომ თუმცა ხა პარფიუმერული ბაზარი საქართველოსი ძალიან პატარაა ხო, აი დიდ ქვეყნებთან, მაგრამ ნუ თვითონ ჰედ ოფისში იყვნენ გაოცებულები ესეთი შედეგები აჩვენა ნარცისა როდრიგესმა და თან იმ პერიოდში დაემთხვა ზუსტად რომ მიშელ ობამას ინაუგურაციაზე, პირველ ინაუგურაციაზე პრეზიდენტის ეცვა ნარცისა როდრიგესის კაბა და ნუ მაშინ იყო ნარცისა როდრიგესი ძალიან პოპულარული ჩვენთანაც და იყო შემთხვევები რომ აი არც კი არომაც არც კი სინჯავდნენ პირდაპირ იძახდნენ რომ ნარცისა მომეცით არც იცოდნენ რა არა მომხიბლავი კოლოფი ქონდა მას აი კოლოფზე შეგეკითხებით აი ერთ შემთხვევაში ვთქვათ უმრავლესობამ შეიძლება არჩეს კოლოფის მიხედვით ხო იმდენად ლამაზია რომ სურნელს აღარც აქცევ ყურადღებას აი ლევან შევეკითხები არ დაგვეჩაგო ეს ლევანი სასაჩუქრეთ როდესაც არჩევ არა ძალიან საინტერესო თაობა მაინტერესებს კიდევაც უბრალოდ ხა მე როდესაც მიცდია ეგეთი აი ეს რასაც ამბობთ რომ მოდი ერთი აი რაც მომეწონება კოლოფი და ავარჩი ძალიან ლამაზი კო მომხიბლელი კოლოფი და დავისხი და ჯობდარდან ეს ხარ აი ანუ რომ არა მithumete შე შემთხვევაში როდესაც ერთგული ხარ ერთ კონკრეტულ მე მაინც მგონი არა რომ კი ვიზუალური აქვს რა თქმა უნდა სასიამოვნო და საინტერესოა როდესაც უყურებ ლამაზი ხა მარკ ჯაკობსი აი არ არსებობს რომ გამოგრჩეს ისეთი ფლოპი მაგრამ აი შანას ყოველთვის რაღაც ეს მინიმალისტური ეს ხა უნდა მეთქვა მანამ სანამ გამოვიდა და ნომერი 5 1921 წლამდე იყო ესეთი მარკეტინგული სულამ სოფლი შერემ ყველაფერს დებდნენ ფეკი ფლაკონში და კოკო შანელმა მოახდინა გადატრიალება რევოლუცია და თქვა რომ მე მინდა ყველაფერი ჩავდო არომატში და არაფერი შეფუთვაში და გაამართლა კიდევაც და საკმაოდ ძვირადღირებულია მისი თითქმის ძვირადღირებულია და თან ყველაფერი არომატი იმიტომ რომ ნომერი 5 ძალიან ჩვეულებრივი ფლაკონია და აი ნარცისას რაც შეეხება ეს ფლაკონი ხო ჩვეულებრივად გამოიყურება მაგრამ არის ძალიან ძვირფასი იმიტომ რომ არის ორი შუშა და ეს ორი შუშა შიგნით არის შეღებილი ვარდისფრად და შავად ანუ აი ძალიან ძვირფასი კოლექციონერები თუ არსებობენ საინტერესოა ვისაც თქვა აი სუნამოს თქვა უკვე დახარჯული სუნამოს კოლოფები აქვს შეგროვილი კარგი სანახავი იქნება უცებ მომივიდა აზრს კი ძირთან ხატრები აგროვებენ ხოლმე და შემდეგ რაღაც კოლაჟებში იყენებენ. კარგი, აი ტენდენციებზე. ხო, რამდენი მოქმედის უნდა მოგაქ ახლა? რამდენი წარი? მე არინა. ეხა აი, რამდენი გაქვს? ჩვენს რაოდენობას არ დავასახელებ, ვერ შევედრებით მაგდი. აი, რამდენი გიქვს? ბევრი მაქვს. აი, რამდენი? 20? კი, ალბათ. 20 ბევრი არ არის? მაგრამ არა, ყველა სავსე არ არის, რა თქმა უნდა. ხო და მაგას გეუნები, აი, რამდენი მოქმედებაში რამდენი გაქვს? ინექშენ რამდენი გაქვს? და 20 გაკეთე. ხო და აი, მაიცა. ჩვენა პერიოდი როცა წინა მორბედი 10. და აი, როგორ ირჩევა? აი, დაუშვათ, მიდიხარ, რაღაც ზაფხულია და ამას ის ხა წეულებაზე ზამთარია იმას. და ეს ესეც არის. ანუ აი, მასაც ჩაცმულობასაც უხამ. ჩაცმულობას აუცილებლად და განწყობას და თქვათ აი იმ სიტუაციას მე ხა ვერ წარმომიდგენია თქვათ თეატრში ადამიანმა იპყუროს ძალიან მძაფრი არომატი. იმიტომ რომ იქ დახურული სივრცეა და მე პირადად ძალიან მაწუხებს ხვისი არომატი და აბა ეს ბანაობა არა თეატრში არა თეატრის ხასიათს გააჩნია სად ბანაობ ანუ უბრალოდ კი არ ბანაობ სად მიდიხარ როცა ბანაობ სუნამოდ ანუ როდის ის ყველაზე დიდი რაოდენობით სუნამოს ესეთი ადგილები ბუნებაში არის ხოლმე რა მოხდი ა თქვენთან არა სხვათა შორის ხო ეს არის ჩემი სტილი ჩვეულებრივად არომატის პკურების ანუ თუნდაც თეატრში მე ბევრს ვიპურებ მაგრამ ისეთ ლაით არომატს რომელიც შემაწუხებელი არ არის თორე აი ეს რომ მე ვთქვა რომ აი ორი წვეთი ზუსტად არ გამომდის ნუ არ დაკნება რომ არ გქონდეს იქ შენ და მენეჯერი რო არისო ასხორებს ეს წესი გეკნებოდა იცი არის სხვათა შორის ასეთი თამამი იქნება და შორის მე სანამ დავიწყებდი სიპარიში მუშაობა ძალიან ერთგული მომხმარებელი ვიყავი და იქედანაც დაიწყე ჩვენი კომუნიკაცია კომპანიასთან. ესეც რა არ შეიძლება, ეს ისეთი სფეროა თუ არ გიყვარს ვერ იმუშავებ და ძალიან ბევრი კონსულტანტი ადამიანი არსებობდეს ვისაც ეს არ უყვარს და არც ერთი მაგალითად ბევრი კონსულტანტმა უბრალოდ ვერ გაუძვა ამდენ არომატს და ალერგიული აღმოჩნდა და სამწუხაროდ მოუწია თქო. მე სხვათა შორის ხათი აი გრადობაზე სუნამოს მაღაზიებში. ხო, აი მე შემიძლია კაცი კონსულტანტი რატო არ ხავთ? ხავს. სად? შალვა ცუცკირიძე. ხათია შენ არ მიპასუხე კითხვაზე. არ მიპასუხე კითხვაზე. ყველაზე ესეთი გდრადი ადგილი. სინ გდგრადე და თქვა ცხეულის ნაწილი. ასე მინდა შეგეკითხვა. ანუ რომელი ნაწილია სადაც იძლება იქ ალბათ აი ამ ადგილას. ატა ყურის უკან, იმიტომ რომ მე ხა რეკლამებსაც რო ვაკვირდები, რაღაცა ძირითადად აი რო არის რაღაც სცენარი დადგმული, სულ მამაკაცი უკნიდან ეპარება და ისო აქ
შეიძლება რაღაც თქვა, მაგრამ შალვა ეხლა ბოდიში ალბათ მაყურებელთან. აი ამ თემასთან დაკავშირებით ხალხს რომ დასხმულია ხო ყელზე და ნუ რაღაცა ინტიგური შეხება რო ხდება და წარეგება როგორ ჩება. აი ეს არის საშინელი მომენტი. აკეთო და უნდა კითხო. ასე რომ არ უნდა ვიბანაო დიდი რაოდენობით არ უნდა დავის. აი უნდა კითხო რომ რამე ხნის წინ დაიპურე. ხო რაღაცა და თლიერად აი თელი ყელი რო აქვს უნდა ბოდი დაბანდო. აი ყველაფერი ინდივიდუალურია. ფაქტიკაში აბა ავიდე ჩემთან ყავა დავლო იბატონო რო გეტყვი და მარტო ცხოვრობ ძალიან კარგი და აი ეს კითხე ის ვიყიდე უკვე რაც საჭიროა და უცებ მეკითხები ა სუნამო როდის დაიწყეთ და სად დაიწყეთ და სად დაიწყეთ მე სუნამოებთან ხოდა შენ შეხება ქალები ამაზე მოგვიანებით ხატი აი თქვათ რა რაოდენობის არის ყველაზე ოპტიმალური თქვათ კოლოფი რომელიც შეგვიძლია შევიძინოთ სუნამო ჩემი აზრით 100 მილიგრამიანი ძალიან დიდია და რაღაცა ძალიან ხანგრძლივი დროის განმავლობაში გაგრძელდება მისი მოხმარება ამიტომ ოპტიმალური ჩემი აზრით არის 50 მილიგრამი შენ რას ფიქრობ ყველაზე მეტად რაც იყიდება ყველაზე გაყიდვადი რომელია 30 და 50 მილიგრამიანი, იმიტომ რომ 100 მილიგრამიანი არის დიდი და 100 მილიგრამიანს აი პირველად როდესაც ახალ სუნამოს ყიდულობს ადამიანის ვერ რისკავს, იმიტომ რომ მაინც არ არის ხო აპრობირებული, ხა ამ წუთას მოგწოს, მაგრამ შეიძლება მერე თქვათ ვეღარ შეეგუო და ამიტომაც აი თუ არიან აი ლევანისნაირი ადამიანები, რომლებიც არის ერთგული არომატის და ზუსტად იცის რომ მხოლოდ ამ მხოლოდ იმ არომატს იპყრობს, რა თქმა უნდა მას ურჩევნია რომ 100 მილილიტრიანი შეიძინოს, იმიტომ რომ თანხაშიც მოგებული რჩება. ლიტრიანი რო იყოს მაგალითად. 100 მილილიტრი ხო, ნამდვილად. მეც მაქვს ესეთი რამოდენიმე სუნამო, რომელიც შეიძლება აი ტონ. ხო, როდესაც ჩენი საყვარელია და აპრობირებულია, ბუნებრივია და ბოლოს მოდის ტენდენციებზე შეგეკითხებით. 2013 წელს ყველაზე ესე ვთქვათ, მოდური სუნამო რომელია? ო 2013 წლის მოდური სუნამოები, ანუ ამ წლის, ხო? იცი რა არის, ყველა ბრენდი, რა თქმა უნდა, წელიწადში რამდენჯერმე ცდილობს, რომ ახალი სუნამო გამოუშვას. ეხლა ჩემთვის პირადად ეს იმდენად სუბიექტური და ინდივიდუალურია, მე ესე ვერ ვიტყვი. სოფლიო მოდის სახელით, აი ჩემთვის აი ახლა ამოჩენებული არომატი გარდა ბარბერისა არის ჰერმესის ჟურ დე ჰერმეს, ანუ ჰერმესის დღე ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ ტერ დე ჰერმესი ეს არის ნომერი პირველი გაყიდვადი საქართველოსში მამაკაცებისთვის და ნუ მისი ქალბატონი ესე ქვია, ეს არის ნუ ჰერმესი, იმიტომ რომ თვითონ ბრენდის ცნობადობაც ძალიან მაღალია და ძალიან პრესტიჟულია საქართველოში და ნუ ეს არომატი არის აი ძალიან ძვირფასი და სხვათა შორის შალვა არა ყოველდღიური. და მამაკაცებსაც ნუ დავჩაგრავთ. მამაკაცების მამაკაცებისთვის ასევე ნუ პრინციპში ჩემ ამოჩენებულ სუნამოდ გამოდის, ეს არის ისიმიაკის სპორტი, რომელიც სპორტი? ხო. ნუ ეს ხო არომატები ყველა ერთმანეთს გავს ისიმიაკის და ძალიან ხომარ დაფიქრებოდი შეცვლაზე. არა, ბებერა, ტკბილია თუ ცივი? არა, გრილია. ისიმიაკის არომატი ხო ყოველთვის გრილია და წყლის წვეთის სისუფთავესთან ასოცირდება ყოველთვის. ნუ კონცეფცია ესეთი აქვს რა, ფილოსოფია. და ნუ რა თქმა უნდა ჰერმესის. თუმცა ისიმიაკი ჩემთვის მძიმეა მაგალითად. ვერ იყო ეს. ხო, აი ეს მაინც ინდივიდუალურია. ეს აბსოლუ კიდე, რომელიც აი ჩემთვის ძალიან მსუბუქია. აი მე ძალიან მიყვარს ტკბილი არომატები, განსაკუთრებით ტკბილი. ხო, აი მეც მიყვარს პირიქით, ტკბილი ვერა. ჩემთვის ალბათ წელიწადის დროსაც გააჩნია. შენ ეთქობა ცეცხლოვანი ხარ ლევანდეს გრილი არომატები. ჩვენს მაყურებელს ურჩიოთ რომ არ დაენანო საკმაოდ სოლიდური თანხის გადახდა სუნამოში, ასე ანუ საკუთარ თავს და ირგული მყოფებ ჩვენი სტუდიის სტუმრებიყვნენ. ხატია შემოგია და ლევან ხურცია, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროს. დიდი მადლობა. ბრუნდებით ეთერში, სუნამოების შემდეგ საუბრობთ თბილისურ აჩემებებზე, ამოჩემებებზე და როგორც გავარკვეთ, სუნამოების ამოჩემებაც ყოფილა, ხო? ლევონის მაგალითზე თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება იყოს ერთი სუნამო, რომლის ერთგული და ნარცისო როდრიგესის მაგალითზეც იგივე, რაც ისაუბრა საკმაოდ რთულად. კარგი იქნება თუ თბილისური ფოლკლორის ნაწილია თბილისური ამოჩემები. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი გაცემის სტუმარი არის უკვე ალბათ თბილისური ფოლკლორის ნაწილი გუგა ჩვენი. ო, არა, არ ხარ? ხა, ეგე მისი მე. ეგრე არ შეუფასები ვარ. ხო, არა, უკვე დროა რა, აბა რა. ბატონი გულგა კოტეტიშვილია ჩვენი სტუმარი დღეს, დიზაინერი, რომელსაც სიამოვნებით მივესალმები და ქალბატონ დალი ჩიტალაძესაც ველოდებით, რომელიც ძალიან მალე შემოგვიერთება. თუმცა დავიწყოთ ჩვენს საუბარი. სხვადასხვა დროს თბილისს ჰქონდა თავისი აჩემებები. ეს შეგვიძლია ვთქვათ ძალიან ბევრ რამეზე. დღეს მაგალითად არის ტელეფონი არ აუშავს. გამორთეთ და განვაგრძოთ.
იგივე გრძელი კაბები აუცილებლად თქვა რაღაცნაირი ბალეტკებს რო ეძახიან ფეხსაცმელი ხო გოგონებზე იგივე ავეჯზე არის ძალიან ხშირად მე ხედავ ქალბატონი დალიც შემოგვიერთა მობძანდით და დაბძანდით გამარჯობა თავად როგორ წანდებით კარგად საუბრობთ თბილისურ ამოჩემებებზე და აი ბატონ გუგასთან მქონდა ასეთი კითხვა რომ შეიძლება ერთდროულად ყველას მოგვეწონოს რაღაცნაირი სახლის რემონტი იცი რა არის ეგ არის რომ უბედურება რო კი ხო და აი როგორ ხდება ეს ყველაფერი მაინტერესებს ხო იმ გასაღებია ტანსაცმელს ეს გასაღებია ეს არის მოდა რომელიც შემოდის ყველა იტაცებს გადაჩემება ვიცით ხოლმე ქართველმა რაღაცა დეტალი აი ვიცით აი აი აქ რაღაცა ყოველას უბჭყიალებდა აი ეს ადგილი ერთი პერიოდი თუ გახსოვთ ერთი პერიოდი იყო თმაში გაშლილ თმაში ყვავილი ხომ არ ვიცი რა არის თამაშიც ცოტა ქართველებს გვაქვს ისეთი ისე რომ აი ის რაც თითქოს უნდა იყოს რაც თითქოს უნდა გამოგარჩევდეს ის არის ხოლმე რაღაცა საერთო ეს ყველგან არის ეგ არ არის მეგონი ქართული ხო ალბათ იცით აი რაღაცა სეგმენტს უფრო დავარქმევ ალბათ მოსახლეობის აი ვისაც გემოვნება აქ იცის იმ რა უნდა აირჩიოს და აიჩემოს აჩემებაც არ არის ხო სწორი ხო რაღაც თვითყოფადი უნდა იყოს და შენ თვითონ უნდა ხდებოდე ალბათ არ ვიცი ეს შინაგან და მოგდებდეს ახლა ეს კი მაგ ლაბარაგე აჩემებებზე ხო რა აჩემებ აი რასაც იჩემები რას იჩემები ხო აი ტასაც ევრორემონტი მაგალითად ვიჩემებთ რას ვიჩემებთ იმას რაც ვიღაცამ მოიწონა შეიძინა იგივე ნახატი რომელიღაც ხატროს დაკიდა სახში და ჩვენ მის გემოვნებას ვენდობით ზოგჯერ და ვყიდულობთ არა იმიტომ რომ ჩვენ პირადად მოგწონს ეს ხატვარი უბრალოდ იმიტომ რომ ვიღაცას მოეწონა და უკვე მოდური ხდება რომელიღაც ხატვარი. ხო, ეგ იცი რა, ეგ ისეთი რამე არის რომ ხატვარი ინვესტიციას აკეთებს შენ ფინანსურს და შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ ყიდულობ, იმიტომ რომ რაღაცა ქონებას იძენ და მეორეა რომ არის კი, მოდნი ხდება და ნუ შენ ყიდულობ, იმიტომ რომ თვითონ ვერ წყვიდავ თქვაც. ნუ ხა ეგ ალბათ არის ყველგან და ეგეც კარგია რომ ვიღაცას ბაძავს კაია რომ უფრო გემოვნებიანს მიბაძონ თქო მაგრამ რაც ეხება აი რემონტებს მე ჩვენთვის დაურეკეთ მაგრამ ტელეფონ ახლობლებს თქო ესეთი კონსულტაცია რომ აი რაფრად შევღებო საძინებელში კიდევ მეკითხები თქო მეუბნები რომ საძინებელი ეს იმდენად ინტიმური ოთახია აი რაფრადაც გინდა რას ქვია ხა ხო რა ყვითლად რო გითხრა და შეღებო ლიმონის ფერს. მე გავგიჟდები და ის შეიძლება თუ გაგზნებთ ეგან გასვენეთ ვისთვის გინდათ საძინებელი ეგ არის ყველფერი. გააჩნია ისთვის გინდა საძინებელი. იყო ერთი პერიოდი ძალიან მოდური თქვენი დიზაინი შექმნელი ავეჯი, ასევე სახლის აქსესუარები და ჩანთები. აი ხვდებოდით ხოლმე როდის ყიდულობენ ამას, იმიტომ რომ მოდურია. და იმიტომ რომ მათ პირადად მოსწონდა. აი ამ ჩანთებზე გეტყვი ძალიან საინტერესო ეგ არის 92 წლის მერე თბილისის ომის რომ დაინგრა ქალაქი მე და მენგრა სახლი და საერთოდ არაფერი აღარ მაქვს ნახატები დაიწვა ანუ მხატვარი ვიღავ ომამდე მხატვარი გადაწყვიტე ჩემი პირველი ბიზნესური აი რა შეიძლება გავაკეთო რა ჩანთები უფრო სხვა ტიპის ჩანთები მინდოდა უფრო დიდი და მოკლედ ვერ შევაკერინე ვერავის რატომაც არ კერავდი და მე თვითონ მოკლედ ქალის ჩანთა იყო საკმაოდ ორიგინალური. ხო, ქალის ჩანთა უბრალოდ ისე ჩემი დაიყო ხოლმე, პატარაა ჩემზე ბევრად, ჩემი მუზა სულ რაღაცებს ჩუქნედი და მე მოწონდა და იმას ან ვიმეორებდი რა. გაუგზავნე ეს ჩანთა დაბადების დღეზე და იყო ბოლონიაში სწავლობდა მაშინ და იქიდან რეკავს რომ მიიღას მილიონერი ხალები გაგიჟდნენ რა ჩანთებზე და იქნებო გამოგზავნო გააყიდიო თბილისში რა ხდება იცი მაშინ სასწაული დრო იყო უფულობა მითუმეტეს ევროპაშიც და ამერიკაშიც აი ყველაფერი მოწოდ რაც ორიგინალური რაც იქ არიყიდება არიშოვება ნუ აი რაღაც ძალიან განსხვავებული აღარ უნდათ ეს პრადა ჰერმესი არა ეგ ერთია მაგრამ აი უცნაური რა იყო რომ ამ დანგრეულ თბილისში რომელიც მე ნამდვილად არ მეგონა რომ ძალიან იჭერებდა და სხვა შეშ მივაქცია ყურადღება რაც უფრო ინგრევა ქალაქი და საშინელი პირობებია და ისა ქალები გამოიყურებიან მით უკეთესად არ იმის ფონზე ჩანს ეს არ ვიცი თუ მე მგონია ყოველთვის ახალგაზრდა იყავი მაშინ ახალგაზრდა ეს რაღაცა სტრესის გამოხატვისიც არის ფორმაც არის ერთ-ერთი რომ შენ გინდა გამოიყურებოდე კარგად როცა ვთქვათ გარშემო ყოველფერი სუდათ არის ან რაღაცაში პოულობ ხო ამას ხო კუბანიშვილის გამონათქვამს მე დავიწყე კერვა ამ ჩანთების როცა ნუ ძალიან ცუდღეში აღმოჩნდა ხო არაფერი არ ვქნა
როცა ძალიან გენძრევა, ახალი შანსი გეძლევა. ეთქობა ეს ეგ რაღაცა ხალებსაც. სხვა ამოჩემებაზე მინდა გელაპარაკოთ. უფრო ამოჩემება ხო ფოლკლორის ნაწილია მართლა რა. ეს არის ქალაქური ურბანული ლეგენდები, ამოჩემებული ქალები მაგალითად. ამოჩემებული კაცები, აი ყველა თელთბილისო ერთი ქალი უყარდა ხო არიან ეგეთი ქალბატონები? ერთი არა რა. აი ფეისბუქზე არის ბევრი ამოჩემებული, მე ამოჩემებული. აი ადამიანი ამოჩემებული როდის ხდება? ხალბატონო გარდა როდის ხდება ამოჩემებული? ქალი მაგალითად. ამოჩემებული ხდება კაციც, მამაკაციც და ქალიც ალბათ, როცა. თქვენი ყავით ამოჩემებული ქალი? არ ვიცი, ეს ჩებათა. მე ვიცი რომ კი. მეტონაში. ხა? იყავით არა, ინა და სტრომნიჩეს. ძალიან. იყო, იყო, კი. კარგი, კარგი ვიყავი. მაგრამ და რას გაგზნობა, ანუ რა რა რითი? არაფერი განსხვავებული, არაფერი განსხვავებული. ჩემ არასოდეს არ მოქმედებდა რაღაცის, აი ვიღაცის მიმართ ზედმეტი ყურადღება, ნამოჩემება. მე ყოველთვის რაღაც რა ვიცი, ხა მე ჩემი რაღაცის მქონდა მიზანი ცხოვრებაში, რაღაც რაღაცას რასაც ვალკეთებდი, ისე ყოველთვის ძალიან მომწონდა. მაგრამ ყურადღების მიპრობა ხო გიყვარდათ? ცუდი არ არის, მაგრამ გააჩნია ვინ ამას როგორ აღიქვას. ხო გიყვარდათ ყურადღების მიპრობა? ზოგს არ ვიცი, ზოგს კარგად მოქმედებს, რაღაც ცხოვრებას იცვლის, რაღაც რადიკალურად იცვლება მის. იმიტომ რომ ისეთი ფეხსაცმელები გაცვიათ ახლა ორიგინალური, არ შეიძლება რომ არ ვაჩვენოთ. ქალბატონი არის ფეხსაცმელები, რომ ეს აშკარად არის იმ ქალის ცამოსი, რომელსაც უყვარს ცხოვრების ყურადღების ცენტრში ყოფნა და არელიდება. არა, ესე ჩემი ცხოვრების სტილი, მე ესე ვიტყვი. თუ რაღაცეთ არ ვიცი ხა ესე დამარკოს ეს რაღაც მოდის ექსპერტი, ესე შემარკოს, რომელიც ამ დროს ვარ მე მუსიკოსი, დამამთავრე კონსერვატორია, მაგრამ რაღაც ყოველთვის ჩემთვის ვიზუალური ის მხარე იყო ყოველთვის განსხვავებული, არა აუცილებელი, იმიტომ რომ ჩემთვის მუსიკა ხელოვნება, ჩაცმაც ხელოვნება, ხო ასე აგუბა ხშება ხელოვარი მიძის გვერდზე ხა მე და ასე რომ ორიგინალობა ადამიანში გამოხატ თუ შემთვლი რომ ეს ადამიანი ორიგინალურია, მაშინ ეს იგი მისი სულის გობარეობა რაღაც სხვანაირი და ის მე სპეციალურად კი არ ვაკეთებ რაღაც ორიგინალურ. ეს ჩემი განწყობაა, ჩემი ჩაცმა ის დღე, აი როგორ გამოვიყურებ ეს არის იმ დღის ჩემი განწყობა. აი დღეს მინდა ვიყო სპორტული, ვიყო თავისუფალი, ან ვიყო რაღაც ძალიან ელეგანტური და ქუსლებზე და გამოყვანილ კაბაშკოს რა თქმა უნდა. დღეს უფალი სხვანე. აი ეს განწყობაა და თუ ეს ორიგინალურად გამომდის, ეს გადაწყვეტა სხვა ალბათ და. აი დღეს რა შემი არა მაქ არა. დღეს რა შეგვიძლია ჩავთავოთ თბილისურა ისეთ ამოჩემებებად, რაც ყურადღებას იქცევს თქვენსას პირადად, თქვენსას. ჩემს ყურადღება ზამთარში იქცევდა ძალიან, ეს რატომღაც ყველამ გაიგო რომ ოდესღაც იყო რაღაც ბეწვი ჟილეტები მოდაში და აი ყველასურას ბეწვი ჟილეტები ეცვა და აუცილებლად გიხდება არ გიხდება ვიწრო ჯინსები. თქვენ მოკლე კაბა. ეს ჩემი ეს რაც უფრო მე თვალში მქონდება და ხა ხელოვნებაში. ჩემობა ეგეთი არ ვიცი ხა. მე ფერად შარლებს დავამატებდი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ მოდაშია, მაგალითად ფერადი შარლები, მაგრამ ახლა ეს უნდა გააჩნია, უნდა გიხდებოდეს, უნდა იცოდეს, გიხდება შენ სხეულთან როგორ შეფარდებაშია. ის რასაც იცმევ, ეს უნდა იყოს შენ სხეულთან და პიროვნებასთან ძალიან ნახო და აი ჩაცმული ერთია და რო იცი რომ პიროვნება ამდენს კარგია და ამდენს დედა როგორ აცვია, რომ აღიზიანებს ხო? მახსოვს დრო როცა BMW იყო ამოჩემული მანქანა თბილისში, ხო გახსოვს ძალიან კარგად BMW მერსედესი? არა, მერსედესი ეხლაც არის. ერთ წამად ვერ ნახავ ეხლა BMW-ს თბილისში. აი როგორ გადადის მოდა. არა, არ ნახავ. სამაგერად ახლა ძალიან მოდურია რაღაც კონკრეტულ ბარებში სიარული. ჯაზ ფესტივალზე სიარული, მიუხედავად იმისა, გიყვარს ჯაზი თუ არა? ეს ხდება. წარმოვიდგე, მუსიკა თუ არ გიყვარს, ჯაზი თუ არ გესმის და იქ ამოიჩემოდა, იმიტომ რომ მოდაშია სიარული, არ ვიცი ახლა ეს ჩემთვის. შენ ალბათ იმას გულისხმობ, რომ მეორე დღეს რო შეხვდებიან ერთმანეთს, ყველამ დაიცოდეს, რომ ეს აუცილებლად იყო გუში ჯაზ ფესტივალზე და ეს რაღაცას ნიშნავს მათთვის, ამას გულისხმობ. ამასთან დაკავშირებით გუგას მინდა ვკითხო, როგორც აქ დარბაში მყოფ ყველაზე საუკეთესო სპეციალისტ ბარების და რესტორნების. გუგა, როცა შენ აკეთებ შენი ხელწერა ვიცით ყველამ, ვისაც ნუ ყველამ იცის რა, ვისაც სადმე შესულა და სადმე წასულა. აი ყველა ბარი რომელიც როცა შენ აკეთებ რაღაც ბარს, ხო? აი მთავარი პრინციპი, ანუ რა უნდა იყოს ისეთი,
რაც სტილში ჯდება და განსხვავდება შენი გაკეთებული სხვაბარებისგან. ისე რომ ხალხს მოუნდეს, ხო იცი, ხარბია ხალხი და ახალი უნდა. ამავე დროს შენი პონტიც ევასება. აი რა არის ესეთი რაც ამოჩემებული პრინციპი რა მაგ. ხო, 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 აი რა. ე არის იცი რა, უნდა იყოს მყუდრო. აჰა. აი რასაც ვაკეთებ და რასაც არაკეთებს ბევრი, თუმცა შეიძლება ჯდება ბევრად ძვირი. ხო. ინტერიერი რაღაცა არის, ვერ გაიგებ კაფეა თუ დიზაინის გალერეა, რაღაც, მაგრამ ფუნქცია არ არის, გაიგეთ, არის არამყუდრო, ძალიან ძვირი ჯდება, მე ხარჯებს ვერ იღებს, მე კეტავენ, თქვა. ან პრობლემებია. და როგორც ირკვევა, აი ეს მარტივად იაფად გაკეთებული, სადაც შენ შედიხარ და არ დაძაბული არ ახარ, იმიტომ რომ ისე არის, კამის ირღევაში, არა გაქვს პრობლემა, ისვენებ რა, როგორც არ რაღაც სახში მიხო. ამდენად, აი ხა ეს უკვე მერამდენე გავაკეთე, რომელიც ჩემთვის გავაკეთე. და ყველამ გაამართლა პრინციპი. აი დამკვეთები იქ უფრო ართულებენ, ისე მაგალითად არის, აი ეგეთი მინდა მეც, მე რომ იცხებ კეთებას, მე გეუბნები, აი ცოტა ის ხوار გავასწოროთ, ის ხوار გამოვასწოროთ და მე ბოლოს გეუბნები, რატო გამ შენი რა კარგი შენთვის კარგებს აკეთებ და ჩვენ არ გაკეთებინებენ, იმას იცხობენ, აი გასისინე بس და მე რითხობს კიდე და ნუ გამოდის რაღაცნაირად. ხო. არის თუ არა? ეკლექტური. ეკლექტიკური, ხო. აი ეკლექტიკა იგივე ძალიან მოდაშია შემოსული და ვინტაჟს რასაც ზახიან, როგორი თქმის, არ ვიცი სწორად. ვინტაჟი, აი გუგა არის სპეციალისტი. ვინტაჟი შეგიძლია დაარქვა სულ აი რაღაც 20 წლის წინანდელ რაღაცას ვინტაჟი, ხა ვინტაჟი საერთოდ. აი მე ავეჯს გულისხმობ იგივე კედლების თქვათ დამუშავებას. ხო, იცი რა მგონია, აი აქაც არის იგივე. აი ხშირად რატო მე არ ვაკეთებ არასდროს ძალიან ისეთ მოდურ ინტერიერს, ანუ როცა ეს კაფეს ეხებ შეიძლება რაღაცა ფუნქცია თუ აქვს სხვა, იქ გააკეთო სხვანაირი. ანუ სხვადასხვანაირად კეთდება სასტუმრო, კაფე და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს სტილი როცა კეთდება, ჩემი აზრით, იცი? აი მოდური ძალიან ინტერიერი კაფესი, ხო, როგორც დასასმელი, ერთ წელს არის მომავალს გადადის ის მოდა, შემოდის ახალი. ამიტომ ის მომავალს მოსაბეზრებელია და აი ეს ეკლექტური მე რასაც ვაკეთებ, ის არ გბეზდება, იმიტომ რომ ის არის სხვა ტიპის. არის ტანსაცმელშიც ის ელეგანტური და კლასიკური ტანსაცმელი, რომელიც აი წლების განმავლობაში თუ კარგად მოუვლი, არასოდეს არ გადის. რასაც ქვია კლასიკური პიჯაკი, კლასიკური შარვალი, კაბა, ეს პატარა შავი კაბა, რომელსაც მოდა არ გასული საუკუნეა. შანელის კაბა, ხო? მაგრამ ნუ აი რასაც ქვია კლასიკურობას და ელეგანტურობას გინდათ ავრეჩი, გინდათ მოდაში, ეს არის ტერმინების და ლაპარაკის სტილის საჩემს ეს რაღაც გადამდებია თუ რატომღაც მოგწონს და განგებ ვაკეთებთ ამას თუ რა ხდება. იგივე რაღაცა ფილმები უნდა გქონდეს აუცილებლად ნანახი, რაღაც წიგნი კონკრეტული უნდა გქონდეს წაკითხული. უცებ მოდაშია, მე რა აღარ, რა ვინ აღარ გიკითხება. ხო, ნუ ეგ არის, არ ვიცი ხა, ეგ მე არ ვიცი. ეგ ვიცი, ეგ ეთყობა თუ ხა რაღაცა შალიჩობ რო რაღაცა. ის ვისაქს ხო, მე რაღაც ტერმინოლოგიების აჩემება, მე მყავს გარშემო ეგეთი ხა მეგობრები. აი ვინც არის ამ სახიობები, აი აბსოლუტური სმენა რო გაქვს რაღაცას უცებ იმახსოვ, აი მომღერლები, აი ისეთ რა არის აბსოლუტური სმენა, კიდე სხვა რაღაცა იმახსოვებს ზუსტად იმ გამონათქვამს იმ კილოს და მე შეიძლება ეს ხუმრობაში გამეორო რამდენჯერმე, მაგრამ ის რო ესე ტერმინოლოგია, ესე ხედავა ხა უფრო მოზარდებში იციან რაღაცების ამოჩემება. ეგ ეგრე იყო, მაგალითად. აი ხა ჩემთვის ძალიან უცხო აი რაღაცა ტერმინოლოგიის ამოჩემება და ის, მაგრამ რატო აი მაგალითად ვადნაჟდიბ ამერიკე თუ არა გაქვს ნანახი? რა რატო ხა იმ ტერმინოლოგიიდან ლიცოს აშრამა. ეს ამოჩემებია რა, მაგრამ მე მგონი სერიოზულად ისეთი გავლენა. ეს ფილმი იყო ამოჩემებული. მაგრამ შვიდებზე ეგ მუსიკა მე მგონი როგორც ეს ფილმი იყო ამოჩემებული. კატეგორიას ხოშტაში რო არ დაკრულიყო 80-იან წლების შუაგულიდან ეს ფილმი იყო ამოჩემებული და ამ ფილმა ვადნაჟდიბ ამერიკე მეთქა ამერიკაში გამოიწვია გარკვეული ცხოვრების სტილის შეცვლა იმ ადამიანებში, რომელსაც მე გარკვეულწლად განსაზღვრეს საქართველოს ბედი. ეგრე იყო, ხა ჩვენ ვიცით რა ზეს ლაპარაკობ და ასეთი ურთიერთობები რომ ამოჩემებამ შეიძლება შეცვალოს გინდათ ადამიანის ცხოვრებაში და გინდათ აი კინოც ამოვიჩემეთ ხო, რაღაცნაირად იმოქმედა ჩვენს თაობაზე, ჩვენს გემოვნებაზე. მე მაგათად მუსიკის ამოჩემება მიყვარს. აი ხანდახან ხა მუსიკოსზე მუსიკა მომეწონება, ნუ იმას ხანდახან სიზმარშიც ვიმეორებ ალბათ ეს ჩამწვარება. მაგრამ ეს არის ის მუსიკა, რომელიც
რომელიც თქვენ მოგწონთ და არა ის რომელიც თქვათ ყოველას მოსწონს და ყველა კაფედან არა იმ მუსიკამ ისე გეთ გარკვეული ზეგავლენა მოახდინა ჩემს ფსიქოემოციურ ფონს და დარჩა მეხსერებაში და სულ მინდა რომ გავიმეორო და კიდე მოუსმინო კოკაკოლა რა არის კოკაკოლა ამოჩემება მინდა წეს. ამოჩემება ეს addiction არის, ეს დამოკიდებულები ხდები კოკაკოლაზე, რატომ? ის სპეციალურად აკეთებენ ისეთ ნიშნებს. ვიდრე დაუშვეს დეკრიმინალიზაცია კოკაკოლის და ამიტომ შეჯდა ხალხი რა კოკაკოლა. აი როდესაც კი, იმიტომ რომ უფრო წყურდება, როსო, იმიტომ წყურულს არ გიკლავს. ეხა პლანზე ჩალიჭობენ, ისე გამბავე. ანტირეკლამა გამომდის ამ ჩამში ჩავერთ. დაგირეკეს. შენ რატო დაგირეკეს? იმიტომ რომ მე აი როგორც ვთქვი, არ ვაბი უარს არ ვიძახ, მომდივარ საცა მეძახი არც დრო მაქვს, არა მაქვს და არა, ჯერდი მიმაჩნია რომ ის არის, ამის გამო არ უნდა იჭირო. ნამდვილად. არა. მართალია, მე ესე მიმაჩნია. დიდი მადლობა, საინტერესო საუბარი იყო. მადლობთ. მე ძალიან დიდ მადლობას გეტყვით იმისთვის, რომ მოახერხეთ მოხვედით ჩვენთან და რამე მოვასწარით უკაცრავად რაღაც პატარა დროში, მაგრამ ამოჩვენეთ. თქვენ სულოდნავ დაიგვიანეთ და არა უშო. დაგემშვიდობებით და დაამშვიდობები აქვე მაყურებელსაც, რომელმაც გვეყურა ამ ორი საათის განმავლობაში. ხვალამდე, ხვალამდე ჯიპოსტელ მაყურებლებო.